დილა მშვიდობისა, საქმიან მაყურებელს, TV Pirvelis ეთერით, BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად ყველას მოგესალმებით, ვიქოქებით. ეს 13 ნოემბერია და საქმიანი დილა იწყება TV Pirvelზე. ოქტომბერში საქართველოს სახელმწიფო ვალის მოცულობა 354 მილიონი ლარით არის გაზრდილი. დოლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი 28 მილიონი შემცირდა, მაგრამ ლარის კურსის გაუფასურების გამო ლარში გამოსახული საგარეო ვალი 347 მილიონი ლარით გაიზარდა. იანვრიდან მუშაობას საკრედიტო საგარანტიო ფონდი დაიწყებს, რომლის დახმარებითაც ის ეკონომიკურად მომგებიანი ბიზნეს პროექტები დაფინანსდებიან, რომლებიცაც ბანკში საგარანტიოდ რაიმეს ჩადების შესაძლებლობა არ აქვს. საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოს მთავრობას საინვესტიციო გეგმის სისუსტეზე და პრინციპში არარსებობაზე მიუთითებს. ფონდი თავის ბოლო მიმოხილვაში მკაფიო საინვესტიციო ინფრასტრუქტურულ გეგმას მოისაკლისებს. ასევე IMF-ი ანგარიში საქართველოში ჩაშლილი ტენდერების რაოდენობის გამო შფოთავს და აღნიშნავენ, რომ ჩაშლილი ტენდერების სტატისტიკა 2013-16 წლებში 39-29%-იანია, ციფრი საკმაოდ მაღალია, მიზეზები კი მათთვის გაურკვეველი. ჯანდაცვის მინისტრი C-ჰეპატიტის ბიუჯეტის აუთვისებლობის საკითხს პირველ რიგში პაციენტთა ნაკლებ აქტიურობას უკავშირებს. ეკონომიკის მინისტრს კი ახალი მოადგილე ყავს, გიორგი ქობულიას მოადგილედ ლაშა მიქავა დაინიშნა. FAO-ს დირექტორობის კანდიდატად საქართველოს დავით კირვალიძეს წარადგენს. ვაშინგტონში ქართული ღვინის პირველი ფორუმი იმართება. ასეთი ამბებია საყვალეში დილა მშვიდობის ყველას, ნეტავ სულ არ ჩატარდებოდეს ეს არჩევნები. საოცარი და საინტერესო ამბები ხდება 2 დეკემბრამდე. ასეა. სხვა შორის სიახლეები არის კიდევ ის, რომ მნიშვნელოვნად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე 75,000-ზე მეტ პირზე, აქ არის საუბარი მეორე ჯგუფის ინვალიდებზე, მათ შორის 2019 წლის 1 იანვრიდან ისინი გაზრდილ სოციალურ პაკეტს მიიღებენ. ეს გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ აღნიშნული ჯგუფის წარმომადგენლებთან გუშინ გამართული შეხვედრისას შემდეგ გააცნო მედიას და საზოგადოებას. მეორე ჯგუფის შეშემო პირების სოციალური პაკეტი 20 ლარით გაიზრდება. და ის 100 ნაცვლად 120 ლარი გახდება. შეხვედრაზე სხვა საკითხებთან ერთად შეშემო პირებთა სათემო მომსახურების პროგრამის ფინანსურ მხარდაჭერაზეც იყო მსჯელობა. კიდევ ერთი სიახლე ის არის, რომ 2019 წლის იანვრიდან სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის კოორდინირებული ურთიერთთანამშრომლობით მოკლედ შესაძლებელი ხდება საქართველოში სრულად იქნეს მოცული ძუძუს-კიბოთი დაავადებული ყველა სტადიის პაციენტების მკურნალობა. ყველა სტადიის პაციენტების მკურნალობა. ჯანდაცვის სამინისტროსა და კომპანია როშეს შორის მიღწეული შეთანხმებით საქართველოს რეგიონებში მკერდის კიბოს მეოთხე სტადიის დაავადებული პაციენტები სამკურნალო მედიკამენტებს პერჯეტა ჰეცეპტინს 80%-იანი ფასდაკლებით მიიღებენ. დაავადების სამკურნალო მედიკამენტ ჰეცეპტინას ღირებულება, რომელიც მნიშვნელოვნად ზრდის დაავადების რემისიას და სიცოცხლის ხანგრძლივობას, ერთ პაციენტზე წლიურად ის 72,000 ლარზე მეტს ხარჯს შეადგენს. საქართველოში მოქმედი კანონმდებლობის თანახმად, როგორც გითხარით, არჩევნები არაუგვიანეს 2 დეკემბრისა უნდა ჩატარდეს, თუმცა დადის ხმები, რომ შესაძლოა არჩევნებისთვის ცალკე დღეც გამოიყოს შუაკვირაში, რათა ხელისუფლებისთვის გარკვეულ უხერხულ თარიღებზე დამთხოვა არ მოხდეს. იმაზე მეტი არ ვიცი, ხა სიმართლე გითხრა, ამასთან დაკავშირებით რა ხდება, რა თარიღთან დაკავშირებით მიდის მსჯელობა, მაგრამ იმაზე მეტი რა უნდა გამოდგეს დამთხოვად, როცა შენი ხელისუფლების სრულად დამთხოვული და შემთხვევითი წარმომადგენელი, რომელიც ვიღაცამ გაბედა და იყო მინისტრის მოადგილე, ესეთ გასაოცარ განცხადებებს აკეთებს, რომელიც სრულად ანგრევს შენ წარსულს, აწმყოსაც და მომავალსაც. დაუბრუნდეთ ჩვენს თემატიკას. შენგენის ქვეყნებს შორის ქართველებისთვის სამოგზაუროდ ყველაზე მიმზიდველი ქვეყანა გერმანიაა. აგვისტო და ოქტომბრის პერიოდში საქართველოსდან გერმანიაში 21,295 პირი გაემგზავრა. მეორე ადგილზე იტალიაა, სადაც 3 თვის განმავლობაში 16,742 ქართველი გაემგზავრა საქართველოს მოქალაქე. მესამე ადგილზე კი საბერძნეთია, 13,365 საქართველოს მოქალაქე მოგზაურით. ყველაზე მეტ ქართველს საზღვრის გადაკვეთაზე ვარი უთხრა იტალიამ.
შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სამ თვეში იტალიაში შესვლაზე ვარი 101 საქართველოს მოქალაქეს ერთხვა. თუმცა პროცენტულად ყველაზე ხშირად ქართველებს მაინც კვიპროსსა და რუმინეთში შესვლაზე ეუბნებიან ვარს. საანგარიშო პერიოდში საქართველოდან 1564 პირი გაემგზავრა რუმინეთში უკაცრავად, ხოლო საზღვრის კვეთაზე კი 32 უთხრეს ვარი, ანუ გამოდის რომ ყოველი 49 პირიდან ერთს შესაბამისად მთავრობა ამ ქვეყნისა უკან აბრუნებს. კვიპროსის შემთხვევაში კი გამგზავრებული პირების რაოდენობა 2751-ში ადგენს, მათგან ვარი 54 უთხრეს, ანუ ყოველ 51-ს. ამასთან შენგენის ზონაში 10 ქვეყანაა, რომელსაც ქართველი მოგზაურებიდან 3 თვის განმავლობაში ვარი საზღვრის კვეთაზე არც ერთისთვის უთქვამს: ავსტრია, ბულგარეთი, ხორვატია, ლუქსემბურგი, შვეიცარია, ისლანდია, ფინეთი, მალტა, სლოვენია და სლოვაკეთი. იმ ქვეყნებიდან, რომლებსაც საქართველოს მოქალაქეებისთვის შესვლაზე ვარი არ უთქვამთ, ყველაზე მეტი მოგზაური ისევ მაინც ავსტრიას ეწვია, აგერ 3149 და მასპინძლობაზე ვარი არც ერთისთვის არ უთქვამს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით აგვისტო ოქტომბერში საქართველოდან ყველაზე ნაკლები 16 პირი არის გამგზავრებული ისლანდიაში და საზღვარზე 16-ვე უპრობლემოდ შეუშვეს. მიმდინარე წლის ოქტომბერში მოდი გადავხედოთ ერთი ჩვენი სახელმწიფო ვალის ამბებს, იმიტომ რომ აქაც ბევრი რამ იცვლება და ხდება, მათ შორის ლარის კურსის ვოლატილობიდან გამომდინარე. სახელმწიფო ვალის მოცულობა 354 მილიონი ლარით არის გაზრდილი. დოლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი ცალსახად 28 მილიონით არის შემცირებული, მაგრამ ლარის კურსის გაუფასურების გამო ლარში გამოხატული საგარეო ვალი 357 მილიონი ლარით არის გაზრდილი. ოქტომბერში სახელმწიფო ვალი 3 მილიონი ლარით არის შემცირებული. 2017 წლის 31 ოქტომბერს საქართველოს სახელმწიფო ვალი, ანუ შარშან 31 ოქტომბერს იყო 16.5 მილიარდი ლარი. 2018 წლის 31 ოქტომბრის მდგომარეობით კი ზუსტად 1 მილიარდით მეტია. 17.5 მილიარდი ლარია და აქედან საგარეო სახელმწიფო ვალი 13.8 მილიარდი ლარია, ხოლო საშინაო სახელმწიფო ვალი 3.7 მილიარდი. საქართველოს საგარეო სახელმწიფო ვალის 72%. მოდის საერთაშორისო ორგანიზაციებზე. მათ შორის საქართველოს ყველაზე დიდი ვალი 5 მილიარდი ლარი აქვს მსოფლიო ბანკის და ქვეყნების მიხედვით საქართველოს ყველაზე მეტი მართებს 728 მილიონი ლარი გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის. შემდეგ უკვე მოდის იაპონია 566 მილიონი ლარი და ჯამში საქართველოს სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ არის დაახლოებით 44.3%-ის ნიშნულზე. 2017 წლის ბოლოს აღნიშნული მაჩვენებელი სხვათა შორის 44.7 იყო, ხოლო 2012 წლის ბოლოს 32.6. ეს და ბევრი სხვა მიზეზია ალბათ იმისა, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოს მთავრობის საინვესტიციო გეგმის სისუსტეზე მიუთითებს. კერძოდ ფონდი თავის ბოლო მიმოხილვაში აღნიშნავს, რომ ქვეყანას არ აქვს მკაფიო საინვესტიციო ან ინფრასტრუქტურული გეგმა. მე თუ მკითხავ, არათუ მკაფიო ბუნდოვანიც არ არის გულისხმობ საინვესტიციო მიმართულებით, მაგრამ მოусმინოთ სავალუტო ფონდის განცხადებას. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს აქვს ქვეყნის განვითარების დოკუმენტი 2020, რომელიც ინკლუზიური ზრდის გრძელვადიან გეგმას მოიცავს, მასში არ არის საჯარო ინვესტიციების კომპონენტი. დოკუმენტში საუბარია, რომ ეკონომიკური განვითარებისთვის მნიშვნელოვანია ქვეყანაში ინფრასტრუქტურის განვითარება. მასში მოცემული კონკრეტული პროექტები კი ლიმიტირებული და შეზღუდულია. კიდევ ერთი შენიშვნა სავალუტო ფონდს, კიდევ ერთი შენიშვნა აქვს სექტორულ სტრატეგიებზე. კერძოდ IMF-ი მიუთითებს, რომ მსგავსი სტრატეგიები უმეტესად ფრაგმენტულია და ასევე საკმაოდ დიდია განსხვავება მათ ღირებულებასა და ხარისხს შორის. ზოგიერთი სტრატეგია მოიცავს რამდენიმე სამინისტროს, ზოგ სამინისტროს კი რამდენიმე სტრატეგია ერთად აქვს. მიუხედავად იმისა, რომ სტრატეგიების რაოდენობა 60-ს აღემატება, ისინი სრულად არ ფარავენ მთავრობის საქმიანობას და ხშირად მხოლოდ სამომავლო საქმიანობებს უკავშირდება. საქართველოში ჩაშლილი ტენდერების რაოდენობა და შესყიდვების პროცესში არსებული საჭიროების რაოდენობა გარკვეულ შეშფოთებას იწვევს.
ნათქვამია ამავე ფონდის, ანუ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიმოხილვაში, სადაც აღნიშნულია, რომ ტენდერების რაოდენობა, რომლებიც კონტრაქტზე ხელმოწერით არ დასრულებულა, საკმაოდ მაღალი იყო 30-დან 40%-ის ფარგლებში, 39-29 და ეს არის საუბარი 2013-16 წლებზე. ეს ციფრი საკმაოდ მაღალია და მიზეზი სავალუტო ფონდისთვის ძალსახად გაუგლეველი. ამასთან ფონდი აღნიშნავს, რომ 13-17 წლამდე პერიოდში პირდაპირ ხელშეკრულებების, ანუ საუბარია გამარტივებული შესყიდვების, ეს რაოდენობა განახევრდა და 2017 წელს სულ 24% შეადგინა. თუმცა ზოგიერთი სახის პროექტზე კვლავ დაბალ ნიშნულზე რჩება გამოცხადებული ტენდერების რაოდენობა. ტენდერები იქნება კიდევ ერთი ზრუნვის საგანი საქართველოს მთავრობისა. ამასობაში გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის FAO-ს დირექტორობის კანდიდატად საქართველოს დავით კირვალიძეს წარადგენს. ეჯენდა ჯიმ გუშინ გაავრცელა ინფორმაცია, რომ კანდიდატი პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ წარადგინა, დირექტორს 4 წლის ვადით 2019-23 წლებისთვის აირჩევენ. სოფლის მეურნეობის სფეროში კირვალიძეს 28 წლიანი გამოცდილება აქვს, ის ამჯერად პრემიერ-მინისტრის მრჩევლის თანამდებობას იკავებს. მანამდე სოფლის მეურნეობის მინისტრი იყო, ის ასევე ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაცია CNFA-ის დირექტორთა საბჭოს წევრია, FAO-ს დირექტორს 2019 წლის ზაფხულში რომში აირჩევენ. ეკონომიკის მინისტრს კი ახალი მოადგილე ჰყავს. გიორგი ქობულიას მოადგილედ ლაშა მიქავა დაინიშნა. ქობულიას ამ ეტაპზე 6 მოადგილე ყავს. გასული კვირის ბოლოს კი თანამდებობიდან გათავისუფლდა ირმა ქავთარაძე, რომელიც ეკონომიკის მინისტრის მოადგილის თანამდებობას 2014 წლიდან იკავებდა. სოციალის მინისტრი ქობულიას განცხადებითვე პროექტი Check in Georgia ფორმა შეიცვლის. რაბედიელის მთავრობის ინიციატივით 2016 წელს შექმნილ პროექტს ეკონომიკის მინისტრს ჯერ არ უთქვამს, თუმცა ფაქტია, პროექტმა, რომლის მიზანიც ქვეყნის კულტურულ ცენტრად გადაქცევა და დიდი რაოდენობით ტურისტის მოზიდვა იყო, მთავრობის მოლოდინი ვერ გაამართლა. Check in Georgia-ს პროგრამა ინფორმით, რომელიცაც იყო, აღარ იქნება. არ იქნება ამ ფორმით. ეს ჩვენ რადიკალური გადახედვა მოვახდინეთ Check in Georgia-ს პროგრამის. ერთ-ერთი რაც შემიძლია გითხრათ, არის ის, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ Black Sea Arena მაინც ინტენსიურად გამოვიყენოთ. იმიტომ რომ Black Sea Arena ეს არის ის აქტივი, რომელშიც ძალიან დიდი თანხა არის ჩადებული. ის ჩვენ გვაქვს დღესდღეობით ესე გამოვიდა, რომ პრაქტიკულად უფასოდ მივიღეთ როგორც სახელმწიფომ ეს დიდი აქტივი და ჩვენ ვთვლით, რომ აი ამ აქტივის გამოყენება იქნება ერთ-ერთი ის მიმართულება, რომელიც დარჩება Check in Georgia-ს პროგრამისგან. Check in Georgia-სთვის ამ დრომდე რამდენიმე 10 მილიონი ლარია დახარჯული, თუმცა მისი ეფექტიანობის გაზაზომად ამ დრომდე არც სამთავრობო ანგარიში გვინახავს და არც კონკრეტული კრიტერიუმებია, რომლითაც BMG წარადგენდა და საჯარო ინფორმაციის ეტაპობრივად გაცნობის შესაძლებლობა კი მუდმივად ჰქონდათ და მომავალშიც გექნებათ. შესაბამისად, მისი ეფექტიანობის დათვლას აწი უკვე ჩვენ თავად შევუდგებით და შესაბამისად სამთავრობო PR-ს კი შეუძლია იმ ნარატივის გაგრძელება, რაც ჰქონდა Check in Georgia-სთან დაკავშირებით BMG-ს მიმართ. აი, რაც შეეხება ანაკლის ფესტივალ ეკოვეივსის ბედს, თელარა იქნებოდა. ესეც რომ არ ეკითხა, მინისტრმა თქვა, რომ ჯერ არ იცის რას გადაწყვეტს, რადგან ეს საკითხი განხილვაშია. BMG-ს ინფორმაციით, მთავრობა ფესტივალ ეკოვეივსის შედეგებით არც ისე კმაყოფილია. მაყურებელს შევახსენოთ, რომ წელს პირველად გაიმართა ეს ფესტივალი, მაგრამ რეალურად მან ჯამში ჩაანაცვლა ჯემფესტი ანაკლიაში. 60 მილიარდის იმპორტის მომხმარებელი, 500 მილიარდიანი ტვირთბრუნვის ჰონკონგი საქართველოს 453 მილიონი საექსპორტო პროდუქციის მიღებისთვის მზად არის. ეს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ახალ პარტნიორთან მოლაპარაკების მეორე რაუნდზე საპარლამენტო კომიტეტში განაცხადა, სადაც შეთანხმება რატიფიცირებისთვის წარადგინა. გენადი არველაძე 354 სახეობაზე არსებული ტარიფების 5-დან 12%-მდე შენარჩუნებაზე აღნიშნა, რომელთა შორის ღვინო, კარტოფილი, პომიდორი, რძე, რძის პროდუქტებია.
მას შეთანხმების ამოქმედების შემდეგ ქვეყანასთან 47%-იანი ზრდის არსებული მაჩვენებლით მნიშვნელოვანი ზრდის მოლოდინი აქვს. ჰონკონგში ქართული პროდუქციის ახალი სახეობებით გაფართოებაზე აღინიშნა, მათ შორის არის კენკროვანი, ძვირფასი ქვები და შოკოლადი. საქართველოში ჰონკონგური საქონლის წლიური 2017 წელზეა საუბარი იმპორტი $102 მილიონი, საიდანაც ტარიფები დაწესებულია $6 მილიონი ღირებულების კატეგორიაზე. დანარჩენი ისედაც ნულოვან სატარიფო რეჟიმშია. იმპორტიორებს $600,000-ზე მეტი სარგებელი ელოდება, ეს არის გათვლები. შეთანხმების მომსახურებით იგი ვაჭრობასაც მოიცავს და დათქმა ორ მნიშვნელოვან მიმართულებაზეა: ტურისტული და საზღვაო ტრანსპორტი. აქაურ გიდებს იქ კომპანიის დაფუძნების უფლებაც მიეცემათ, გემი საქართველოს დროშით, იქაური ადგილობრივი ტარიფებით ისარგებლებს. მსგავსი გამონაკლისი ჰონკონგის პარტნიორებს შორის მხოლოდ საქართველოსთვის არის. და მოდი გადავედით კიდევ თემებზე. აზერბაიჯანულმა სახელმწიფო კომპანია სოკარმა საქართველოში ფუნქციონირების დაწყებიდან დღემდე 24 მილიონზე მეტი ნავთობი და ნავთობპროდუქტი გადატვირთა. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, უწყებაში თამბაქოს ადგილობრივი წარმოების მიერ ფილტრიანი სიგარეტის უფილტროდ გასაღების საკითხს სწავლობენ. კომპანია მუხრანი ამ საუბარია მუხრანის ქათამის ხელმძღვანელებზე დღეგედან გათავისუფლებას ითხოვენ და არ გამორიცხავენ, რომ ეს თუ არ მოხდა, მათ წარმოების გაჩერებაც მოუწიოთ. კიდევ ერთი ამბავი გვაქვს, თუმცა ამ ამბავს და ყველაფერს დანარჩენს მე უკვე ალბათ დაუცმობდი ანა ლაპიაშვილს, მაგრამ ერთს მაინც მოგბარავად შეიძლება. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. როგორ გიგიხოთ? მადლობა, კარგი. განწყობა? არაჩვეულებრივი. მაშინ ერთი ამბავის და მე მთლიანად ასე ვთქვათ, შენი კოლაჟის ამარად არჩება ჩვენი საქმიანი მაყურებელი. თურქმენეთმა გადაწყვიტა, რომ ევროპისთვის გაზის მიწოდების შესაძლებლობა განიხილოს. ამის შესახებ კონფერენციაზე ნავთობისა და გაზის საკითხებში თურქმენეთის პრეზიდენტის მრჩეველმა იაქშევ გელდი კაკაევმა განაცხადა, ისე ვიზაბები ხოლმე ესეთი სახელების გამოცხადებისას. მისივე თქმით, ამ საკითხთან დაკავშირებით თურქმენეთი მოლაპარაკებებს აწარმოებს ევროკომისიასთან და ეს დრამეს ბრძანებს. ბატონი კაკაევი, ჩვენ განვიხილავთ საექსპორტო მარშრუტს ევროპის მიმართულებით, ჩვენ აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებთ ევროკომისიასთან და სხვა სატრანზიტო ქვეყნებთან ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ ერთ ადგილზე არა ვართ. ესეთი რამ განაცხადა თურქმენეთის პრეზიდენტის მრჩეველმა და იმედია და ამას გიზიარებთ, რომ ეს სწორედ ის მორიგი ტრაფიკი არის ნავთობპროდუქტებისა, ენერგომატარებლებისა, რომელიც საქართველოზე გავლით გაივლის. ანა, გისმენთ ყურადღებით უკაცრავად ეს ინფორმაციაც მინდოდა დანარჩენი თქვენსგან დაგულებაში ვარ მეც მათ შორის. წარმატებული ეთერი. ნავთობ კომპანიებზე, ნავთობზე და სხვა ენერგომატარებლებზე გავაგრძელებთ საუბარს ბიზნესი ახლების პირველ ნაწილში, თუმცა ეს არ იქნება ერთადერთი თემა და მიმართულება, რომელზეც აქცენტირებას გვეგმოთ. რამდენიმე წამში ძალიან საინტერესო ამბებს გიბზადებთ. აზერბაიჯანულმა სახელმწიფო კომპანიამ სოკარმა საქართველოში ყულევში მდებარე ტერმინალიდან, სადაც ტვირთბრუნვა 2008 წლის 16 მაისს დაიწყო, დღემდე 24 მილიონ 200.000 ტონა ნავთობი და ნავთობპროდუქტები გადატვირთა. აზერბაიჯანული სააგენტო ტრენდი სოკარის მონაცემებზე დაყრდნობით წერს, რომ 2019 წელს ყულევის ტერმინალიდან გადაზიდვები წელიწადში 500.000 ტონით გაიზრდება. ტერმინალის გამტარუნარიანობის შემდგომი გაზრდა კი ტრანსპორტირებისათვის განკუთვნილი ნედლეულის მოცულობის მატებაზეა დამოკიდებული, აცხადებენ სოკარში. სოკარის ტერმინალი საქართველოს შავი ზღვის სანაპიროზე ყულევში ექსპლუატაციაში 2008 წლის მაისში გაუშვეს. პირველი ტვირთი კი ივნისში გატარდა. ტერმინალის ჯამური სიმძლავრე წელიწადში 10 მილიონი ტონა ნავთობია. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემაში აქტიურ რეჟიმში დისპეჩერული მართვის და მონაცემთა შეგროვების სისტემის პროგრამის განახლების პროექტი მიმდინარეობს, რომელიც მონაცემთა შეგროვების, დამუშავების და დისტანციური მართვის პროცესების დახვეწას და ამ მიმართულებით განვითარების სრულად ახალ საფეხურზე გადასვლას გულისხმობს. ამ პროექტის ფარგლებში სათავო ოფისში საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის თანამშრომლებსა და კონტრაქტორი კომპანიის სიმესის წარმომადგენლების ერთობლივი სამუშაო შეხვედრა შედგა.
ჯანდაცვის მინისტრმა კი C-ჰეპატიტის ბიუჯეტის აუთვისებლობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიზეზად პაციენტთა ნაკლები აქტიურობა დაასახელა. C-ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის 2018 წლის ბიუჯეტი 14.257.000 ლარია. ხაზინის ბოლო მონაცემით კი პროგრამის ბიუჯეტიდან მხოლოდ 4.716.000 ლარია ამ დროისათვის დახარჯული. მესამე პუნქტში ჩვენ უკვე წინსწრება გვაქვს 95-ის მაგურა 98% გვაქვს განკურნება. სკრინინგში საკმაოდ კარგი ტემპით მიდივართ, მაგრამ მკურნალობაში ჩართვაში არის ჩამორჩენა. ჩვენ ველოდებით რომ 75,000 ადამიანი კიდევ უნდა ჩაერთოს. მათმა 99%-მა არ იცის რო ავათარი, იმიტომ რომ არ აწუხებს საწყისი სტადია ამ დაავადების. ამიტომ ჩვენ ვართ პროაქტიულები, მობილური ლაბორატორიები გვაქვს, კარდაკარ დავდივართ და ვაყენებთ, რომ ოღონ მოვიდნენ და ჩაერთონ. გათვლები ტარდება ელიმინაციის მიზნებთან მიმართებაში. კერძოდ თვეში 2500 პაციენტზე. მიუხედავად ჩვენი პროაქტიულობისა, თვეში ჩართვა არის 1000 პაციენტის მხოლოდ. ჩვენ ძალისხმევას არ ვაკლებთ, რომ უფრო მეტი ჩავთოთ, მაგრამ ბიუჯეტი ითვლება პარტნიორებთან შეთანხმებულ ელიმინაციის ტარგეტებთან მიმართებაში. აი, ამიტომ არის სწორედ გრაფიკის ჩამორჩენა და არა არასწორი დაგეგმარება. ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭავარიანის განცხადებით სამინისტრო ექსპერტებთან ერთად თამბაქოს ადგილობრივი წარმოების მიერ ფილტრიანი სიგარეტის უფილტროდ გასაღების საკითხებს სწავლობს. როგორც ცნობილია, როცა მომხმარებელი ადგილობრივი წარმოების ეგრეთ წოდებულ უფილტრო სიგარეტის კოლოფს ყიდულობს, საჩუქრად ზუსტად 20 ცალ ფილტრს იღებს. ასეთი თამბაქოს სარეალიზაციო ფასი იმპორტირებულთან შედარებით ლარნახევრით ნაკლებია და მომხმარებელიც მათ ბევრი ხავს. თამბაქოს ბიზნესის მიერ ფილტრიანი სიგარეტის უფილტროდ გასაღებით კი სახელმწიფო ბიუჯეტს წელიწადში 10 მილიონი ლარის გადასახადი აკლდება. მუხრანის ქათამმა შესაძლოა წარმოება შეაჩეროს. მამუკანოზაძის განმარტებით ამის მიზეზი გაძვირებული ნედლეულია, რაც თავის მხრივ ეროვნული ვალუტის გაუფასურებამ გამოიწვია. ადგილობრივი მწარმოებლები უცხოურს კონკურენციას ფასის გამო ვეღარ უწევენ. ასოციაცია მომავლის ფერმერში კი ბიზნეს პრეს ნიუსთან ამბობენ, რომ ქვეყანაში ქათმის ხორცზე მოთხოვნა წელიწადში 78,000 ტონას შეადგენს, საიდანაც ადგილობრივი მწარმოებლები მხოლოდ 26%-ის დაკმაყოფილებას ახერხებენ, დანარჩენი კი უკვე იმპორტირებული პროდუქციაა. ეს მაშინ, როდესაც ხელშეწყობის პირობებში ქართულ მწარმოებლებს, როგორც თავად აღნიშნავენ, 40-45,000 ტონის წარმოების პოტენციალი გააჩნიათ. ვაშინგტონში ქართული ღვინის პირველი ფორუმი იმართება, რომლის ორგანიზატორიც საქართველო-ამერიკის შეერთებული შტატების ბიზნეს საბჭოა. ფორუმის სამდღიანი პროგრამა საფერავის ფესტივალს და ქართული ღვინის დეგუსტაციებს მოიცავს. ფორუმის დასკვნითი ნაწილი კი სამეცნიერო კონფერენცია იქნება, რომელიც ქართული ღვინის კულტურისა და თანამედროვეობას ეძღვნება. წარმომადგენლობით სამეცნიერო კონფერენციაში, რომელიც შეერთებული შტატების სტრატეგიის და საერთაშორისო კვლევების ცენტრშია, მონაწილეობას მეცნიერები და ღვინის პროფესიონალებიც მიიღებენ. ამასობაში საქართველოში გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი ევროკავშირის ელჩს კარლ ჰარცელს შეხვდა. სამინისტროს პრესსამსახურის ინფორმაციით ამ შეხვედრაზე დავითაშვილმა ევროკავშირთან სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელობაზე ისაუბრა და ყურადღება ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის წლების მანძილზე გაწეულ დახმარებაზე გაამახვილა, რომელსაც ევროკავშირის სხვადასხვა მიმართულებით საბიუჯეტო პროგრამისა და ინსტრუმენტის საშუალებით ახორციელებს. ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის სოფელ ლესიჭინაში კი ახალი საავტომობილო ხიდი გაიხსნა. ხიდის ოფიციალური გახსნის ცერემონიალს ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლებების წარმომადგენლები დაესწრნენ. ლესიჭინაში მდინარე ოჩხომურზე ხობი საჯიჯაო ლესიჭინეს ენაკის საავტომობილო გზის 25 კილომეტრზე ახლა დაშენებული საავტომობილო ხიდის სიგრძე 170, ხოლო სიგანე 11 მეტრია. პროექტი საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ 6,577,834 ლარით არის დაფინანსებული. რუსთავში კი სანიაღვრე არხები დამონტაჟდა. რუსთავ სერვის ცენტრმა შარტავას ძეგლთან კიროვანაკის ქუჩაზე ახალი სანიაღვრემელი დაამონტაჟა. უხვინალექის დროს ფერდობიდან ჩამოსული წყლის გატარებას არსებული სანიაღვრე ვერ ახერხებდა და შესაბამისად მიმდებარე ტერიტორია იტბორებოდა. ამ პრობლემის გადასაჭრელად კი ადგილზე ახალი ნიაღვარ-მიმღები ცხაურია დამონტაჟებული.
საქსტატის ინფორმაციით, საქართველოს მოსახლეობის დაახლოებით 42% სოფლად ცხოვრობს და 48% სოფლის მეურნეობაშია ჩართული. შესაბამისად, ქვეყანაში დასაქმების ზრდის, სიღარიბის შემცირებისა თუ ეკონომიკის გაძლიერებისათვის სოფლის მეურნეობის განვითარებას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უკავია. ამ მხრივ მნიშვნელოვანი თავის მხრივ ტურისტული პოტენციალის ზრდაც არის, რომელიც ტურისტებისა და დამსვენებლებისათვის მისი რეგიონების მიმზიდველობით განისაზღვრება. სალომე ჭიპაშვილი სწორედ ამ სამიზნე სექტორზე ოჯახურ ბიზნესზე მოგვითხრობს, რომელიც ყაზბეგში ერთი პატარა სახლის ადგილას დაიწყო და ახლა იქ ჩასულ სტუმრებს უკვე მაღალი დონის სასტუმრო და რესტორანი ხდებათ. მედიდურ მთებში ჩაძირულ დაბა სტეპანწმიდის ერთმა ჩვეულებრივმა საოჯახო მეურნეობამ ფერი იცვალა. სახლის ადგილას სასტუმრო, ცხვრის ფერმის ადგილას კი რესტორანი გაჩნდა და ასე იქცა ორი ძმის ერთი ჩვეულებრივი სახლი მშვიდობის სიმბოლოდ. ყაზბეგის რეალობიდან გამომდინარე ტურიზმის განვითარებასთან ერთად იდეის განხორციელებაც დაიწყო. იყო ბევრი დაბრკოლება, იმედგაცრუებაც, მაგრამ მერე ყველაფერი დაალაგდა. საკუთარ სახსრებს ბანკის კრედიტი დაამატეს და პროექტ გრინშიპის, ანუ მშვიდობის სიმბოლოს სრულყოფისთვის ბენეფიციარმა ევროკავშირის დაფინანსებაც მიიღო. ჩვენ გავითვალისწინეთ ის, რომ არა მხოლოდ უნდა დაფინანსებულიყო სტარტაპები, არამედ უნდა დაფინანსებულიყო ბიზნესები, რომელიც განვითარებას ითხოვდა. დაბაში და სტეფანწმინდაში არ არსებობს უпростоრად ერთეული რესტორნებია ისეთი ტიპის, როგორც გრინშიპია. გრინშიპი დაფინანსდა 25,000 ლარით, ანუ რაც მაქსიმალური იყო იმ ეტაპისთვის და გვაჩვენა უკვე თავისი შედეგები, იმიტომ რომ რესტორანი ფუნქციონირებს წარმატებულად და ჩვენს მიერ ჩამოტანილი ინვენტარიც არის მაღალი ხარისხის, მაღალი სტანდარტით, ემსახურება კლიენტებს. კომპლექსი გრინშიპი საშუალო სეგმენტზე გათვლილ 18 ნომრიან კომფორტულ სასტუმროს, უმაღლესი კლასის რესტორანს, კეთილმოწყობილ ეზოსა და ბავშვთა გასართობ სივრცეებს მოიცავს. კომპლექსით ყველა კმაყოფილია, სტუმარიც და მასპინძელიც. პირველად ვარ ყაზბეგში, ზოგადად საქართველოში. ბევრისგან მსმენია, რომ აქ ყველაფერი ლამაზია და ეს მართლაც რომ ასია. ძალიან მომწონს ქართველი ხალხი, ქართული ტრადიციული სამზარეულო. რაც შეეხება სასტუმროსა და რესტორან გრინშიპს, აქ დასვენება ჩვენმა მეგობრებმა გვირჩიეს და მართლაც არაჩვეულებრივი ადგილია. გამოირჩევა კომფორტითა და უგემრიელესი კერძებით. რაც მთავარია, ფასები მისაღებია, ხოლო სერვისი საუკეთესო. იმის გათვალისწინებით, რომ გრინშიპის მშენებლობა ამ სეზონზე დასრულდა, დამსვენებელთა რაოდენობა მოლოდინს გადააჭარბა. კომპლექსის განხორციელებისთვის ჯამში დაახლოებით 9 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდა. თუმცა გრინშიპის დამფუძნებელი ამაზე გაჩერებას არ აპირებს და უახლოეს მომავალში ყაზბეგში ჩასულ ტურისტებს ბევრ სიახლეს სპირდება. სამომავლო გეგმები, არ ვიცი, ყველაფერს ვცდილობთ, რომ აქ გავაკეთოთ ყაზბეგის რაიონში. სხვა სტილის კომპლექსის გაკეთებას ვაპირებთ, უფრო როგორ გითხრათ, უფრო ახალგაზრდული და უფრო მასშტაბური. მაგის რაღაცები მიწას გვაქვს და სამომავლოდ ნახოთ, რომ გაკეთდება, გაიგებთ ალბათ. მანამდე კი სანამ ყაზბეგი თავის ნაჭუჭში ჩაიკეტება და მკაცრი ზამთარი მასთან მისასვლელ გზებს ჩაგვიკეტავს, ჯერ კიდევ გვაქვს დრო მედიდური მთების სილამაზით ტკბობაში ჩავიძიროთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ჯერ მხოლოდ 5 გრადუსი არის დღევანდელ დღეს ყაზბეგში მოსალოდნელი, დანარჩენ ქალაქებს რაც შეეხება გარემოს ეროვნულ სააგენტოს უნდა ჩავხედოთ, რომლის მიერ მოწოდებული ინფორმაციით საქართველოში ამინდი ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი და სამხრეთიდან შემომავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დროგამოშებით ღრუბლიანობის მომატებასაც ველოდებით და უმეტეს რაიონებში იწვიმებს იქრულებს აღმოსავლეთის ქარიც. ყველა ქალაქში დღეს წვიმა გამოცხადებული, რომელსაც ახლა გაგაცნობთ. სოხუმში 14
გრადუსი იქნება წვიმის ფონზე, ბათუმში 15, ისევე როგორც ქობულეთში და ქუთაისში 18. ყველა შემთხვევაში წვიმს. ზუგდიდში 17 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ოზურგეთში 18 გრადუსი იქნება, ონში მხოლოდ 13, გორშიც 13 გრადუსი დაფიქსირდება. ცხინვალში 12 გრადუსია ნავარაუდები, მარნეულში 11, ისევე როგორც რუსთავში და ახალციხეში 14, ბორჯომშიც 14 გრადუსი იქნება. ბაკურიანში 8 გრადუსს მიაღწევს მხოლოდ ტემპერატურა, ახალქალაქში 7 გრადუსამდე გათბება ჰაერი და სტეფანწმინდაში, როგორც გითხარით, 5 გრადუსია ნავარაუდები. თელავში 11 გრადუსი იქნება. თბილისში ასევე წვიმა და ნისლია მოსალოდნელი, ღრუბლიანი ამედი იქნება მთელი დღის განმავლობაში და მაქსიმუმ 12 გრადუსამდე გათბება ჰაერი. მადლობა ანას, ჩვენ გავალთ ახლა მოკლე რეკლამაზე, მანამდე თქვენ შეგიძლიათ დათქმეთ და საქმის კურსში იყოთ თუ რა იქნება დღევანდელი საქმიანი დილის ძირითადი თემები და შემდგომ უკვე დაგიბრუნდებით თუმართან და ზუსტად აი ამ თემების გაშლით. 13 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ კახა გოგოლაშვილი, გოგა მელიქიძე, სალომე ხუციშვილი, ვატო ფარცხალაძე, მიხეილ ჭანტურია, თორნიკე რიჟვაძე. დილა საქმიანია TV Pirveliზე. IMF-ის მუდმივი წარმომადგენელი საქართველოში ფრანსუა პეშო, ისე როგორც მთავრობის წევრები, მათ შორის პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე დოლარიზაციის მნიშვნელობას აქტიურად უსვამს ხაზს და იმ სოციალურ ზომებსაც იწონებს, რის შესახებაც პენსიონერებისათვის, სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის თუ სხვათა მიმართ წინასაარჩევნოდ მთავრობის მხრიდან ანონსები მოვისმინეთ. უფრო კონკრეტულად კი საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ გახდა ცნობილი, რომ გარკვეული შეღავათები, რომელიც არსებობდა სოციალურად დაუცველებისათვის, გაიზრდებოდა და ძალიან ბევრი მიმართულებით სოციალურ დახმარებებს მთავრობა გადახედავდა. ეს 2019 წლიდან. თუმცა, როგორ აფასებს დღეს სიტუაციას ფრანსუა პეშო, ამას მოკლე ინტერვიუში ვნახავთ. მოგესალმებით ბატონო ფრანსუა, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ლარი, თემა რომელიც დღეს ყველაზე აქტუალურია ამ ქვეყანაში. რა არის მისი გაუფასურების მთავარი მიზეზები? ამ ეტაპზე როგორც ჩანს, ვერც ინვესტორები და ვერც მოსახლეობა ვერ იჯერებს იმ მიზეზებს, რაც მათ ხელისუფლების წარმომადგენლებისგან ესმით. პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი კურსის მოკლებადიან მერყეობაზე როგორც წესი კომენტარს არ აკეთებს, მაგრამ მაინც ვიტყვი ამას. ჩვენი აზრით, ეროვნული ბანკი ეფექტურად ართმევს თავს მასზე დაკისრებულ მოვალეობას. მაგალითად, ეროვნული ბანკი მართებულად არის ფოკუსირებული ფასების სტაბილურობაზე. ინფლაცია დაბალია და ეროვნული ბანკი სამიზნე მაჩვენებელთან ახლოსაა. ამასთან გაცვლითი კურსი მოქნილია და შოკების აბსორბციის ფუნქციას ასრულებს. ეროვნული ბანკის პოლიტიკა რეზერვების დაგროვების არის მიმართული. მაგრამ მეორე მხრივ, თავად ეროვნული ბანკი აცხადებს, რომ კურსის მერყეობას ის უარყოფითი მოლოდინები ქმნის, რომლებიც თან ახლავს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურს, თავისი დაძაბულობით და დაპირისპირებებით. თუ ეს ფაქტორი ერთჯერადია, მაშინ რატომ არ არის ეროვნული ბანკის მხრიდან გამართლებული ადეკვატური ინტერვენცია? ბუნებრივია, რომ გაცვლითი კურსი მერყეობს, ასეც უნდა იყოს. ის ასახავს იმ ცვლილებებს, რაც ეკონომიკაში ხდება. ამას მრავალი ფაქტორი განაპირობებს, მათ შორის საგადასახადო ბალანსის ვითარება, გარე შოკები, გაურკვევლობა, მოლოდინები და დოლარის გლობალური გამყარება. ეს სულ მცირე, რაც ახლავე შეგვიძლია ჩამოვთვალოთ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეროვნულმა ბანკმა უნდა შეინარჩუნოს მცურავი კურსი. საქართველოს აქვს მოქნილი სავალუტო კურსის შოკების გავლენის შემცირების გამოცდილება. შესაძლოა, რასაც ახლა თქვენ ამბობთ, ძალიან კარგად ესმის ხელისუფლებას, ეკონომისტების დიდ ნაწილს, ეროვნულ ბანკს და თქვენს, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელს საქართველოში. მაგრამ მოდი ერთი წუთით მთელ ამ სიტუაციას მოქალაქის ამომრჩევლის თვალით შევხედოთ და კონტექსტიც გავითვალისწინოთ. კონტექსტი კი ასეთია და ამაში ცოტა ხნის წინ დღევანდელი პრემიერიც აქტიურად გვარწმუნებდა. კერძოდ, ერთი მხრივ სიგარიბე, ჭარბვალიანობა და დოლარიზაციის მაღალი ხარისხი და მეორე მხრივ ამ ფონზე გაუფასურებული ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რამდენად ადეკვატურია იმის მტკიცება, რომ ეკონომიკაში ყველაფერი კარგადაა.
მე მაინც იმას ვიტყვი, რომ საქართველოს ეკონომიკა კარგად ვითარდება. ფუნდამენტური ფაქტორები ადგილზეა. ზრდა მაღალია, ინფლაცია დაბალია, მაკროეკონომიკური პოლიტიკა გონივრულია, მთავარი გამოწვევა ეკონომიკის ინკლუზიურობაა. სიღარიბის დონე მაღალი რჩება. ფარდობითი სიღარიბეც გაზრდილია, როგორც ეს UNICEF-ის უახლესმა კვლევამ აჩვენა. მაგრამ ჩვენთვის ეს იმას ნიშნავს, რომ მთავრობამ უნდა გაატაროს დაგეგმილი რეფორმები. მათ შორის გააუმჯობესოს ბიზნეს გარემო, საქართველოს უკეთ დააკავშიროს სავაჭრო პარტნიორებთან და გააძლიეროს სავაჭრო ურთიერთობები. ისიც უნდა ითქვას, რომ მთავრობა რამდენიმე ნაბიჯს დგამს მოწყვლადი ჯგუფების დასახმარებლად. მაგალითად 2019 წლიდან გაიზრდება ბაზისური პენსია. იზრდება მიზნობრივი სოციალური დახმარებაც ბავშვებისთვის. ამ ნაბიჯებმა უნდა შეამციროს სიღარიბე. კიდევ ერთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორთან დაკავშირებულ ამბებზე უნდა გადავინაცვლოთ. საერთაშორისო საკითხების ინსტიტუტის ორგანიზებით გამართულ კონფერენციაზე სახელით დიფერენცირებული ინტეგრაცია ევროკავშირში შიდა და გარე ფაქტორები. გუშინ ძალიან საინტერესო მსჯელობა ინტეგრაციულ მოდელებზე და ევროკავშირის სამეზობლოსა და პარტნიორ ქვეყნებზე გაიმართა. მათ შორის საქართველოსაც იყო საუბარი, რა თქმა უნდა, გავლენებზე და შესაძლო შედეგებზეც. საინტერესო შეხვედრა გამოდრა, საიდანაც მნიშვნელოვანი გზავრილები თათია ჩაფიჩაძემ ერთ სიუჟეტში მოაქცია და ვიდრე სტუმარს წარგიდგენდეთ, ნახოს თათიას მიერ მომზადებული რეპორტაჟი. დიფერენცირებული ინტეგრაცია ევროკავშირში შიდა და გარე ფაქტორები. ამ თემაზე თბილისში კონფერენცია ჩატარდა, რომელიც იტალიის საერთაშორისო საკითხების ინსტიტუტის მიერ იყო ორგანიზებული. შეხვედრაზე საუბარი ევროკავშირის შიგნით მიმდინარე პროცესებსა და ამ პროცესების გავლენას შეეხო როგორც უშუალოდ ევროკავშირის სამეზობლოზე, ასევე საქართველოსაც. ევროკავშირის ელჩის კარლ ჰარცერის განცხადებით, საქართველოსთვის მთავარი გამოწვევა რეფორმების კუთხით აღებული კურსის შენარჩუნება. თემა, რომელსაც განვიხილავთ, ეხება დიფერენცირებული ინტეგრაციას ევროკავშირში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ის პროცესები, რომელიც ევროკავშირში მიმდინარეობს. ასევე ის თუ რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ამ ყველაფერს როგორც ევროკავშირის უშუალო სამეზობლოზე, ასევე რეგიონში და საქართველოშიც. კონფერენცია დროულია, ვინაიდან იცით, რომ მთავრობა მუშაობს საგზაო რუკაზე, რომელიც ევროკავშირთან მიმართებით საქართველოს შემდგომ ნაბიჯებს უკავშირდება. მთავარი გამოწვევა დღეს არის იმ რეფორმების კურსის გაგრძელება, რომელიც ქვეყანას აქვს აღებული. აღსანიშნავია, რომ 21 ნოემბრის შეხვედრა, რომელიც ბრიუსელში იმართება, დასტურია იმ დადებითი დამოკიდებულებისა, რომელიც არსებობს საქართველოსთან მიმართებით. კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა საერთაშორისო საკითხების ინსტიტუტის პრეზიდენტი, რომელმაც აქცენტი მიგრაციაზე გააკეთა და აღნიშნა, რომ გარე და შიდა ფაქტორები ამ კუთხით სათანადოდ დახვეწილი არ არის. მისივე განცხადებით ასევე მნიშვნელოვანია ევროკავშირთან ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაც. მოხსენების შემდეგ გაიმართა დისკუსიაც, რომელიც ტენდენციებს, პრობლემებს, პოტენციალსა და გაფართოების მოდელებს ეხებოდა. მიუხედავად იმისა, რომ კონფერენციაზე მთავარი მოხსენებელი საგარეო საქმეთა სამინისტრო იყო, მინისტრის მოადგილემ ვახტანგ მახარობლიშვილმა მედიასთან კომენტარი არ გააკეთა. სავაჭრო ურთიერთობების მიმართულებით გამოწვევებზე საუბრობს სავაჭრო სამრეწველო პალატის სერვისებისა და რეგიონალური განვითარების დეპარტამენტის უფროსი გიორგი ჩიტაძეც, რომელიც აცხადებს, რომ პრობლემა კვლავ სტანდარტების დანერგვას უკავშირდება. ჩიტაძე თვლის, რომ ეკონომიკური სარგებელის მისაღებად მთავრობამ დახმარებებზე აქცენტი სწორად უნდა გააკეთოს. უახლოესი წლები იქნება კიდევ უფრო რთული მეწარმეებისთვის იმ კუთხით, რომ ჩვენ ახლა შევდივართ ფაზაში, სადაც კიდევ უფრო ბევრი ევროპული რეგულაციის დანერგვა მოუწევთ მეწარმეებს და შესაბამისად ისინი უნდა იყვნენ მზად იმისათვის, რომ გაუძლონ ამ გამოწვევებს და რა თქმა უნდა მთავრობა უნდა იყოს მიმართული იმისკენ, რომ მეწარმეებს ხელი შეუწყოს იმაში, რომ ეს ევროპული სტანდარტები მათ წარმატებით დანერგონ. ჩვენ ყველანაირად უნდა შევეცადოს, რომ კომპანიებს ერთის მხრივ რა თქმა უნდა მივცეთ შესაძლებლობა, რომ კონდეთ ხელმისაწვდომობა ფინანსებზე, ხოლო მეორე მხრივ ჩვენ უნდა შევეცადოთ და ინტენსიურად ვიმუშაოთ იმ მიმართულებით, რომ კომპანიებს მივცეთ რაც შეიძლება მეტი განათლება, აუმაღლოთ ცნობიერება. აღსანიშნავია, რომ 21 ნოემბერს ბრიუსელში საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და ევროკომისიის პრეზიდენტის ხელმძღვანელობით შეხვედრა გაიმართება, რომელიც ევროკავშირთან საქართველოს სამომავლო თანამშრომლობას მიეძღვნება. ამ კონფერენციაზე განხილული იყო დიფერენცირებული ინტეგრაციის პოტენციური სარგებელი და რისკები ევროკავშირის ფარგლებში, რომელიც საქართველოსაც მნიშვნელოვანწილად ეხება. სწორედ ამ მიმართულებით გავშლით ძალიან მოკლე საუბარს ჩვენ სტუმართან. კახა გოგოლაშვილი, რომდელის ფონდის ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობის, ბატონ კახა. მოგესალმებით, ბატონ კახა. დილა მშვიდობის. ჩემი კითხვა ესეთია, გუშინ სამწუხაროდ საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა მინისტრის მოადგილემ ბატონმა მახარობლიშვილმა, რომელიც ძირითადი მომხსენებელი გახდათ, კომენტარი მედიასთან არ გააკეთა. მე მაინტერესებდა რა იყო ის ძირითადი გზავნილები, რაც წარმოდგენილებიდან ყველაზე მაღალი რანგის პირით ასე ვთქვათ გახმაურდა ამ კონფერენციაზე.
რა თქმა უნდა, საგარეო საქმეთა სამინისტრო უნდა ვთქვათ, რომ ნამდვილად ინტენსიურად მუშაობს ევროკავშირთან. არის უამრავი მიმართულება და მათ შორის ერთ-ერთი მთავარი, რა თქმა უნდა, არის ასოცირების შესახებ შეთანხმების დანერგვა, იმპლემენტაცია, ასევე აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივის ფარგლებში მრავალმხრივი თანამშრომლობა ევროკავშირთან და რა თქმა უნდა, მრავალი ორმხრივი ურთიერთობების საკითხები, რომლებიც რეგულირდება არა მარტო ასოცირების შეთანხმებით, არამედ სხვა ევროკავშირთან დადებული შეთანხმებით, მათ შორის მაგალითად იგივე უვიზო მიმოსვლის რეჟიმის ანუ ვიზა დიალოგის ეს თქვა ფარგლებში მიმდინარე ურთიერთობები და საუბრები ევროკავშირთან. მთლიანობაში აქ იყო საუბარი, საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის მინისტრის მოადგილის მხრიდან საუბარი იყო იმაზე, რომ საქართველოს მაქსიმალურად ცდილობს იმას, რომ ევროკავშირთან აღებული ვალდებულებები შეასრულოს და რომ თვითონ თავად ქვეყანა არის დაინტერესებული იმ რეფორმებში, რომელიც დღეს რა ეტაპი განიხილება იგივე საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან, როცა გამოწვევებზე საუბრობთ, ეს ბევრი წლის გეგმაზე და პერსპექტივაზე გაშლილი სქემა არის და გეგმა არის, რომელიც მათ შორის ვალდებულებების ნაწილში საქართველოს უნდა შეასრულოს და მეორე მხრივ კონკრეტული სარგებელიც მიიღოს. გუშინდელი კონფერენციის ფარგლებში და ამ შეხვედრის ფარგლებში ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტულად რა ეტაპზე ვართ დღეს საქართველოს წარმოდგენილები და რა მთავარი გამოწვევები გვაქვს, რომელიც თქვათ იგივე წლევანდელი წლის ბოლომდე და 2019-ის გეგმაში იქნება გადასალახი ეტაპი. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ თვითონ კონფერენციის თემა არ იყო უფრო ზოგადი იყო, ეს თემა არ იყო იმის შესახებ, თუ საქართველოს კონკრეტულად რა ეტაპზეა. საქართველოში ჩატარდა ეს კონფერენცია და საქართველოს როგორც ერთ-ერთი მაგალითი, რა თქმა უნდა, ქვეყანა, რომელიც აი ამ დიფერენცირებულ ინტეგრაციაში მონაწილეობს და ამ დიფერენცირებულ ინტეგრაციას ორი განზომილება აქვს. ერთი არის ევროკავშირის წევრებს შორის დიფერენცირებული ინტეგრაცია, რაც გულისხმობს სხვადასხვა დოზით ინტეგრირებას, უფრო მჭიდრო თანამშრომლობას ევროკავშირის შიგნით სხვადასხვა ქვეყნებს შორის და მაგალითს მოგიყვანთ, მაგალითად დიდი ბრიტანეთის ეს ვთქვათ მაგალითი, რომელიც ევროზონაში არ მონაწილეობს და არ მონაწილეობს ასევე შენგენის შეთანხმებაში, ხო? ესე იგი მისი ინტეგრირების, ინტეგრაციის დონე სხვა არის, ვიდრე ვთქვათ საფრანგეთის და გერმანიის, რომლებიც ორივე ამ უმნიშვნელოვანეს პოლიტიკაში მონაწილეობენ და აქტიურად, ხო? ამიტომ შიგნითაც არის განსხვავებები ამ ინტეგრაციის დონით, მაგრამ რაც შეეხება გარე ევროკავშირის გარე ინტეგრაციას და მათ შორის ვთქვათ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების ინტეგრაციას, სამეზობლო სხვა ევროკავშირის სამეზობლოში მყოფი ქვეყნების ინტეგრაციას ევროკავშირთან, ესეც ინტეგრაცია მართალია ფუნქციური ჯერჯერობით და არა ინსტიტუციური. ამაშიც არის განსხვავებები და ამაშიც არის ესე ვთქვათ შესაძლებლობები და მიმართულებები, რომელსაც შეიძლება მიყვეს ვთქვათ საქართველოს. ამ ეტაპზე საქართველოს არის ერთ-ერთი ყველაზე ახლო ქვეყანა ევროკავშირთან აი ამ ინტეგრაციის გზაზე. თუ არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, კანდიდატ სახელმწიფოებს და პოტენციურ კანდიდატ სახელმწიფოებს ძირითადად დასავლეთ ბალკანეთისა. იმიტომ რომ საქართველოს ხელმოწერილი ასოცირების შესახებ შეთანხმება მას გააჩნია უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან და მრავალი სხვა შეთანხმებით არის მჭიდროდ დაკავშირებული ევროკავშირთან და მიდის კიდევ უფრო მჭიდრო ურთიერთობაზე. ესე იგი აქ ჩვენი ფუნქციური ხაზით ინტეგრაცია ხორციელდება განსაკუთრებით ისეთ სფეროებში, როგორც არის მაგალითად თავდაცვა და უსაფრთხოება, რომელშიც ჩვენ ვთქვათ ევროკავშირის ოპერაციებში მონაწილეობთ, შეთანხმება სპეციალურად დადებული ენერგეტიკის დარგში თუ გნებავთ ენერგო გაერთიანებაში ვართ ინტეგრირებული ხო ევროკავშირის და უпростоრად ინტეგრირებას ვახორციელებთ. გაწევრიანებულები ვართ, მაგრამ ჯერ კიდევ უფრო მეტი ინტეგრირება საჭირო ამ მიმართულებით. თუ გნებავთ შიდა ბაზარში ინტეგრირების საკითხი, რომელიც ცოტა გრძელვადიანი საკითხია, მაგრამ აქ გახსნილია ესე ვთქვათ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი საბჭო სივრცე ხსნის ევროკავშირთან შიდა ბაზარში ინტეგრირების მიმართულებებს. აი ყველაფერი ამაში ჩვენ მონაწილეობთ და ვთქვათ, მაგრამ საკითხი დგას ისე რომ ფუნქციურად კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია მაგალითად დაუახლოვდეთ იმდენად, რამდენადაც დღეს არის მაგალითად ნორვეგია ან ლიხტენშტაინი დაახლოებული, რომლებიც ევროკავშირის უпростоრად
ევროპულ ეკონომიკურ სივრცეში არიან ევროკავშირთან. ეს არის ცალკეული შეთანხმება კიდე და რა თქმა უნდა ისინი ყველაზე ახლო არიან დღეს ევროკავშირთან იმ ქვეყნებს შორის, რომლებიც არ არიან ევროკავშირის წევრები. მაქსიმალურად შეგვიძლია აქამდე მივიდეთ, მაგრამ რაც შეეხება ინსტიტუციურ ინტეგრაციას, ანუ შეგვიძლია თუ არა სხვადასხვა დარგებში ჩვენ ევროკავშირში პრაქტიკულად გავწევრიანდეთ, ანუ გადაწყვეტილებების მიღებაში მივიღოთ მონაწილეობა. აი ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც რა თქმა უნდა ჯერჯერობით უარყოფითი პასუხია ამაზე, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ევროკავშირში ინტენსიურად მუშავდება ინტეგრირების მოდელები შემდგომი, დღეს გვაქვს ჩვენ რაღაც კონკრეტული მოდელი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ევროკავშირის წევრი ან ხარ, ან არ ხარ. თუ ხარ, მაშინ ყველა დარგში ხარ პრაქტიკულად. გამოკლების და გარკვეული სფეროებისა ცოტა რა თქმა უნდა, მაგრამ აი მომავალში როგორი მოდელი იქნება ევროკავშირი ამიცოდნა არის აუცილებელი. როგორი მოდელით გააგრძელებს ევროკავშირი ინტეგრირებას იმისთვის, რომ ჩვენ ავიღოთ უფრო ინტენსიურად გეზი და ჩვენი პოლიტიკა საგარეო რა თქმა უნდა მიუსადაგოთ აი იმ შესაძლებლობებს, რომელსაც ხსნის ევროკავშირი. აქ შეგვიძლია ვთქვათ მაგალითად საგარეო და თავდაცვის საკითხებში, ვთქვათ საგარეო უსაფრთხოებისა და თავდაცვის საკითხებში დღეს ევროკავშირში ინტენსიურად ვითარდება წარმოდგენები იმასთან დაკავშირებით, რომ არაევროკავშირის წევრი ქვეყნები შეიძლება მაქსიმალურად ჭიდროდ მოახდინონ არ წევრებმა მაქსიმალურად ჭიდრო ინტეგრაცია მოახდინონ მაგალითად თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში ევროკავშირთან. და აი აქ იხსნება რა თქმა უნდა ნიშა, რომელშიც ჩვენ შეგვიძლია პრაქტიკულად ევროკავშირის წევრი ქვეყნის დონეზე გავიდეთ ამ კერძო სფეროში ინტეგრირების მიმართულებით. ასევე სხვა სფეროებზეც არის რა თქმა უნდა საუბარი. მადლობელი ვარ ჩართვისთვის. კახა გოგოლაშვილი, რონდელის ფონდის ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორი გვერდებოდა. ჩვენ ახლა ვინაცვლებთ უკვე კახეთის გზატკეცილისკენ, ასევე პირდაპირ ჩართვით GVP კახეთის გზატკეცილზე წყალმომარაგების სისტემა სრულად აახლებს. აქ 4 მილიონამდე ლარის ინვესტიციის განხორციელებაც იგეგმება. რა იგეგმება? უკვე ხორციელდება კიდეც. სამუშაოების ფარგლებში სრულად იცვლება 13 კილომეტრის სიგრძის მაგისტრალური წყალსადენი ქსელი. 13 კილომეტრის და მონტაჟდება ევროსტანდარტის ჩამკეტმარეგულირებელი ურდულები. ფაქტია, რომ GVP არ მიყვება რაღაცა ეგრეთ წოდებულ არ არის შეპყრობილი რაღაცა თარსი რიცხვების და ციფრების ამბით და ამიტომ ის გადაწყვიტა 13 კილომეტრი და შესაბამისად 4 მილიონი ლარის ინვესტიცია 13 ნოემბერს ხო და მოდი ახლა ყველაფერი დანარჩენისთვის დათია ჩაფიჩაძეს მოვუსმინოთ, რომელიც მეც გვეტყვის რა ხდება კახეთის გზატკეცილზე და როდის ეღირსება ადგილობრივ მოსახლეობას, შინამეურნეობებს უკვე მოდერნიზებული წყალმომარაგების სისტემა. თათია დილა მშვიდობის და გისმენთ. დილა მშვიდობის გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, კომპანია Georgia Northern Power აგრძელებს წყალმომარაგების ქსელის შეცვლას და ამჯერად როგორც უკვე აღინიშნა, ჩვენ ვიმყოფებით კახეთის გზატკეცილზე, სადაც ჯამურად 13 კილომეტრზე მეტი მაგისტრალური ქსელი შეიცვალა, რისთვისაც კომპანიამ 3.900.000 ლარზე მეტი ინვესტიცია განახორციელა. უფრო მეტი კონკრეტიკით ჩვენ სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ კომპანიის მენეჯმენტში ცვლილებებია. ოპერაციების მართვის დირექტორის პოზიციას პირველი ნოემბრიდან იკავებს ლუკა ჩაჩიბაია, რომელიც ამ წუთებში ჩვენთან ერთად იმყოფება. მოგესალმებით ბატონ ლუკა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. კონკრეტულად ამ პროექტის შესახებ მინდა რომ დავიწყოთ საუბარი, რა განხორციელდა, რა სამუშაოები შეასრულა კომპანიამ და როდის დასრულდება, როდის ექნება ადგილობრივებს უკვე გამართული წყალმომარაგება. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მინდა აღვნიშნო, რომ 2018 წლის სტრატეგიული მიმართულება წყალმომარაგების სისტემის შეცვლა და განვითარება და ჩვენ ამ მიმართულებით წელს საკმაოდ მასშტაბური პროექტები განვახორციელებთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია წყალისა და წყალარინების სტაბილური და მუშაობა. სწორედ ამ მიზნით კახეთის გზატკეცილის ორივე მხარეს, როგორც უკვე აღნიშნეთ, 13 კილომეტრზე მეტი სიგრძის ახალი ქსელი ეწყობა. რაშიც კომპანია თითქმის 4 მილიონ ლარის ინვესტიციას ახორციელებს. მოსახლეობის და მომსახურების სტაბილურობისათვის ჩვენ ვამონტაჟებთ თანამედროვე და მარეგულირებ ურდულებს. თვითონ პროექტი უკვე დასასრულ ეტაპზეა.
ახალი ქსელების ძირითადი სამუშაოები თითქმის დასრულებულია და ერთ ხარეს ამ დღეებში უკვე დაიწყება გზის მოწესრიგების სამუშაოები. წლის შეჯამებამდე, ასე ვთქვათ, არის დრო დარჩენილი, თუმცა ჩვენ მთელი წლის განმავლობაში ვაშუქებდით მიმდინარე პროექტებს ჯამურად რა შეიცვალა და ასე შემდეგ. თუ შესაძლებელია, რომ ეხლა შევაჯამოთ ჩვენი ეთერის მეშვეობით, ჯამურად რამდენი პროექტი განხორციელდა და რამდენი კილომეტრის ქსელი შეიცვალა? წელს სადღაც 140 კილომეტრზე მეტი სიგრძის ქსელი შეიცვალა. განვავითარეთ და შევცვალეთ წყალმომარაგების სისტემა ივერთუბანში, შარტავას და კოსტავას, ჩიქოვანის, მაისურაძის ქუჩებზე. წლის ბოლომდე კიდევ ჩვენ ვაპირებთ რამოდენიმე მნიშვნელოვანი პროექტის დასრულებას. რადგან გუნდში სიახლეებია მენეჯმენტში, ყოველ შემთხვევაში მინდა რომ სამომავლო გეგმების მიმართულებითაც გითხოთ, ხომ არ იცვლება ამ კუთხით რაიმე და რა არის თქვენი მომდევნო წლების პოლიტიკა? ჩვენი კომპანიის მთავარ მიმართულებად კვლავ რჩება წყალმომარაგების სისტემის განახლება, განვითარება, მოსახლეობის მომსახურეობის ხარისხის გაუმჯობესება და წელს და მომავალი 2 წლის განმავლობაში ჩვენ დაახლოებით 200 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიციის განვახორციელებთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ ახალ პოზიციაზე თქვენც და კომპანია Georgian Water Power-საც. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ამ წუთებში ვიმყოფებით კახეთის გზატკეცილზე, სადაც სამუშაოები ფაქტობრივად სრულდება. ნოემბრის დასასრულისთვის უკვე ადგილობრივებს გამართული წყალმომარაგება იქნებათ. ისმინოს ღმერთმა, წყლის ძალაც მოგცეს. მადლობა თათიას ჩართვისთვის. იმედია ეს მონაკვეთი დროზე მოწესრიგდება, რადგან ძალიან სერიოზულ პრობლემებს უქმნიდა ადგილობრივებს გადაადგილებისთვის. წარმატებები ვუსურვოთ GVP-ს და მის განახლებულ მენეჯმენტს, ასევე წარმატებები მათ, ვინც ამ კომპანიაში შრომობდნენ და ეხლა სხვა პოზიციებით იქნებიან დაკავებულნი. ჩვენ კი გავიდეთ რეკლამაზე, მეტი შემოსავლები თქვენ, მეტი შემოსავლები TV Pirvels და BMG-ს. მალე დაგიბრუნდებით. იანვრიდან მუშაობას საკრედიტო საგარანტიო ფონდი დაიწყებს. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით 2019 წელს 4 საგნის გამოცდა განსხვავებულად ჩატარდება. თბილისის მერია დედაქალაქის მედეგობის სტრატეგიაზე მუშაობს. ბიზნეს სიახლეებით დაბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. იანვრიდან მუშაობას საკრედიტო საგარანტიო ფონდი დაიწყებს. ჟურნალისტებთან საუბრისას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულია ამბობს, რომ ამ ფონდიდან დაფინანსდებიან ეკონომიკურად მომგებიანი ბიზნეს პროექტები, რომლებსაც ბანკში საგარანტიოდ რაიმეს ჩადების შესაძლებლობა არ აქვს. მისი თქმით, ცეცხლის გაცემაზე გადაწყვეტილებას ბანკი მიიღებს, ხოლო ფონდი მომგებიან ბიზნეს პროექტს შუამდგომლობას გაუწევს. ეს გეუბნებით, რასაც ვქონით ჩვენ იმას, როდესაც ზოგჯერ მეწარმე მოდის ბანკში, ბანკი ეუბნება, რომ მე თქვენ მოგცემთ კრედიტს 10%-ში, 9%-ში, 8%-ში, მაგრამ თქვენ უნდა ჩადოთ ქონება. და იმ ბიზნესს არ აქვს ეს ქონება რო ჩადოს. აი ეს არის საკრედიტო საგარანტიო ფონდის მექანიზმი, რომელსაც ვამატებ, რომ იმას, ვისაც არ აქვს ქონება ჩასადები, იმ ბიზნესებისთვის შექმნათ პირობები, რომ მათაც შეძლო კრედიტის აღება. საქართველოს ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულიას განცხადებით, მთავრობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ცოდნასა და ინოვაციებზე დაფუძნებული იდეების კომერციალიზაციის ხელშეწყობა. ამის შესახებ მან თბილისის ტექნოპარკში გლობალური მეწარმეობის კვირაულის გახსნაზე სიტყვით გამოსვლისას თქვა, რომელსაც ახალგაზრდა მეწარმეების სამთავრობო და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და დიპლომატიური კორპუსი ესწრებოდა. გლობალური მეწარმეობის კვირაული 18 ნოემბრამდე გაგრძელდება. მისი მთავარი მიზანი და ამოცანა კი ახალგაზრდა ინოვატორების, მეწარმეების, მეცნიერების და ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის საერთაშორისო პლატფორმაზე პროდუქტისა და მომსახურების გატანაში ხელშეწყობაა. განათლებას კიდევ ერთი თემა რაც შეეხება ეროვნული გამოცდები წელს მცირედ სრულებებს განიცდის. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით 2019 წელს სრულება 4 გამოცდაში ქართულ ენასა და ლიტერატურაში, გეოგრაფიასა და უცხოურ ენებში. მათ შევა მათი განცხადებით წინა წლების ტესტების ანალიზმა და პედაგოგებთან ერთად ამ გამოცდების შედეგების განხილვა მაჩვენა, რომ აბიტურიენტების ცოდნის და უნარების უკეთ შესაფასებლად მიზანშეწონილი არის, რომ საგამოცდო ტესტების ფორმატი შეიცვალოს და ამ ცრულებების მიუხედავად არ შეიცვლება მინიმალური კომპეტენციის პროცენტული ზღვარი.
ახლა კი ისევ ფინანსებს რომ დაუბრუნდეთ, ამჯერად აჭარაში გადავინაცვლოთ. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, აჭარის ბიუჯეტის შემოსულობები 15.1%-ით გადაჭარბებით შესრულდა და 217.641.200 ლარი შეადგინა. 2018 წლის 3 კვარტალის დაზუსტებული გეგმის მიხედვით 189.068.100 ლარი იყო ეს გეგმა, წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით კი შემოსულობების ფაქტიური შესრულება 12.169.400 ლარია, ანუ 5.9%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. 2018 წლის რესპუბლიკური ბიუჯეტის 3 კვარტალის ანგარიში აჭარის საბჭოს საკონსტიტუციო იურიდიული და საპროცედურო საკითხთა კომიტეტის ხდომაზე აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა ჯაბა ფუტკარაძემ წარადგინა და აღნიშნა, რომ 2018 წლის 3 კვარტალის მონაცემებით შემოსავლები 15.2%-ით გადაჭარბებით შესრულდა და 193.300.300 ლარი შეადგინა. შემოსავლების გეგმა კი 167.218.600 ლარი იყო. თბილისის ახალი გენერალური გეგმის პროექტში კი ცვლილებები განხორციელდა. თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძემ აღნიშნა, რომ ცვლილებები სხვადასხვა ტერიტორიებზე კერძო მესაკუთრეების განცხადებებმა განაპირობა, რითაც მათ დედაქალაქის მთავრობას მიმართეს. რაც შეეხება სადაო ტერიტორიებს, სადაც მშენებლობის ნებართვა გეგმის დამუშავებამდე გაიცა, ბითაძე აღნიშნავს, რომ ამ საკითხების განხილვა მერიას არ დაუსრულებია. გადამუშავებული გენერალური გეგმის დამტკიცება კი წლის ბოლომდე იგეგმება. გვავრჩება ტერიტორიები, რომელსაც სამშენებლო სტატუსი ასე ვთქვათ, ჩამოუქვეითად, ისევე როგორც გაჩნდა ტერიტორიები სარეზერვო, რომელსაც გაუჩნდა ბექეთ ესეთი სტატუსი. შესაბამისად, კერძო მესაკუთრეებთან მოლაპარაკებების რიგ შემთხვევაში სხვადასხვა შეთავაზებების გზით ვფიქრობ, რომ ჩვენი ქალაქის იმ ტერიტორიებს, რომლის სამშენებლო გამოყენება არ შეიძლება, მათთან ერთად დავიცავთ. თბილისში ღამის ეკონომიკის განვითარება დედაქალაქის მერის კახაკალაძის ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება იყო. ღამის ეკონომიკის კვლევის მომსახურების შესყიდვაზე კი ტენდერი გამოცხადდა, თუმცა სატენდერო პირობების თანახმად მიღება, რომელიც 25 სექტემბერს უნდა დასრულებული იყო, მაინც არ შედგა. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 172.616 ლარი იყო. ტენდერი უარყოფითი შედეგით არის დასრულებული. შესყიდვების ვებგვერდზე აღნიშნულია, რომ მასში მონაწილეობა მართალია 4 კომპანიამ Ernst & Young-მა, შეპს კონსალტინგ ისითიმ და შეპს ინოვა მიიღეს, თუმცა ტექნიკური დოკუმენტაციის გამო 4 მათგანი ჯამში დისკვალიფიცირებულია და ამ დროისათვის გამარჯვებული ტენდერს არ ჰყავს. კიდევ ერთი სიახლე თბილისის მერისგან ის არის, რომ ქალაქის მთავრობა მედეგობის სტრატეგიაზე მუშაობს. რაც გულისხმობს ეს დოკუმენტი ამ თემაზე კონფერენციაც შედგა, სადაც თბილისის მერმა, მისმა მრჩევლებმა მედეგობის საკითხებში და ფინანსთა მინისტრმა სტუმრებს სტრატეგიის მიზნები წარუდგინეს, რომლის განხორციელებასაც მერია უკვე მომავალი წლიდან გეგმავს. დოკუმენტმა უნდა მოიცვას ისეთი პროექტები, რომლებიც სხვადასხვა გამოწვევებთან გასამკლავებლად თბილისს დაეხმარება. ამ გამოწვევებში კი როგორც ბუნებრივი კატასტროფები, ასევე სოციალური საკითხები მოიაზრება. მოგიწევთ ჩვენ საგანგებოდ მოგიწვიეთ ჩვენ თავარ გამოწვევების ჩვენ შეხვედრა გვაქვს სხვადასხვა საფინანსო ორგანიზაციებთან, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან, რათა ის პროექტები, რომლებიც ჩვენ მოვისაზრეთ სტრატეგიაში, იქნეს დაფინანსებული, განხორციელებული. მაგალითისათვის შეგვიძლია ვისაუბროთ კვლევაზე, თქვათ უმუშევრობის კვლევაზე, რა არის ამჟამად თბილისში ჩვენთვის ყველაზე დიდი გამოწვევა, ასევე შეგვიძლია ვისაუბროთ კატასტროფებისათვის მზადყოფნაზე. 112-ში შესული ზარების პრიორიტეტულობას სპეციალური პროგრამა განსაზღვრავს. ამ პროგრამის შეძენას უწყება გამარტივებული შესყიდვით $762,000 ამერიკული კომპანიისგან Medical Priority Consulting-ისაგან აპირებს, როგორც შესყიდვების აგენტოსთვის წარდგენილ დოკუმენტაციაში ენათქვამი, შესაბამისად ამ კომპანიამ ქართულ მხარესთან თანამშრომლობის და პროგრამა პროქას გაქართულების სურვილი გამოხატა. თბილისის მეტროზე სიახლეები ჯერ არ გვაქვს, მაგრამ სოფლიოში ცნობილ მიწისქვეშა ტრანსპორტზე ამბობს აუცილებლად მოგიყვებით. როგორ მუშაობს მსოფლიო მეგაპოლისის სატრანსპორტო სამსახური ნიუ-იორკის მოსახლეობის უმეტესი ნაწილი ქალაქში გადასაადგილებლად, სწორედ ამ საზოგადოებრივ ტრანსპორტს ირჩევს. საკუთარ ავტომობილს ნიუ-იორკერთა მხოლოდ 45% ფლობს. ქალაქის 5 რაიონიდან ავტომობილების მფლობელთა რაოდენობის მიხედვით კი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი მანჰეტენზე ფიქსირდება. საკუთარი ავტომობილი მანჰეტენელთა მხოლოდ 22% ყავს. კვლევის
ციფრის მიხედვით კი სამსახურში მისასვლელად ავტომობილს მხოლოდ 8% იყენებს ამ უბნიდან. მეგაპოლისის სატრანსპორტო სამსახურის MTA-ის წლიური ბიუჯეტი კი 16 მილიარდი დოლარია. ნიუ-იორკის საზოგადოებრივი ტრანსპორტის შესახებ ამერიკის ხმამ სიუჟეტი მოგვიმზადა, რომელსაც საქმიანი დილის ეთერში გთავაზობთ. ნიუ-იორკში ჩრდილოეთ ამერიკის მასშტაბით უმსხვილესი სატრანსპორტო კომპანია MTA ოპერირებს და 2017-2018 წლის მონაცემებით წლიურად საშუალოდ 2 მილიარდ 658 მილიონ მგზავრს ემსახურება. მისი ოპერირების საზღვრებში შედის ნიუ-იორკის შტატის სამხრეთ-აღმოსავლეთი ნაწილი, ლონგ-აილენდი და კონექტიკუტი. MTA-მ ამჟამინდელი სახით ფუნქციონირება 1965 წელს დაიწყო და 2018 წელს მისი საერთო ბიუჯეტი 16 მილიარდი დოლარია. MTA ბაზარზე 3000-მდე სარკინიგზო ვაგონით, 7000-მდე მეტროს ვაგონითა და 6000-მდე ავტობუსით ოპერირებს. რაც შეეხება ქალაქის არეალს, ნიუ-იორკში კვირის განმავლობაში MTA-ის მომსახურებით საშუალოდ 7 მილიონ ნახევარზე მეტი მგზავრი სარგებლობს. საქალაქო სამსახურის ბიუჯეტი კი 8 მილიარდ დოლარს აჭარბებს. აქ მეტროთი მგზავრობა 2 დოლარი და 75 ცენტი ღირს. თუ მგზავრი პირველად ყიდულობს სამგზავრო ბარათს, მინიმალური შესატანი 10 დოლარია, რომლიდანაც 9 დოლარი ბარათზე ირიცხება. სატრანსპორტო სამსახური მგზავრებს ვადიან ულიმიტო ბარათებსაც სთავაზობს. მაგალითად, ერთკვირიანი ულიმიტო სამგზავრო ბარათი 32 დოლარი ღირს, ერთთვიანი კი 121 დოლარი. ულიმიტო სამგზავრო ბარათებს ერთადერთი შეზღუდვა აქვს. ერთ მეტროსადგურზე გატარებისას მას იგივე მეტროსადგურზე ხელმეორედ 18 წუთის განმავლობაში ვეღარ გამოიყენებთ. სამგზავრო ბარათი ანალოგიური პრინციპით მუშაობს ავტობუსების შემთხვევაშიც. მანჰეტენზე პირველი მეტროსადგური 1904 წელს გაიხსნა. მაშინ ქალაქში მეტროსადგურების რაოდენობა მხოლოდ 28 იყო და წელიწადში საშუალოდ 150,000 მგზავრი მოიხმარდა. მგზავრობის ღირებულება 5 ცენტი იყო. დღეს ქალაქის მასშტაბით მეტროსადგურების რაოდენობა 500-მდე აღწევს, რომელთა 60% მიწისქვეშაა მოქცეული. სადგურების განახლება ეტაპობრივად მიმდინარეობს. ბოლო დროს განახლებული ერთ-ერთი სადგური კორტლანდ-სტრიტის გაჩერება. სადგური 11 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ დაიხურა და მისი გახსნა მხოლოდ მიმდინარე წლის სექტემბერში მოხერხდა. დღეს სადგური სიმბოლურად მსოფლიო სავაჭრო ცენტრის სახელს ატარებს. მისი განახლება 180 მილიონზე მეტი დაჯდა და ის უახლესი სავენტილაციო სისტემით არის აღჭურვილი. კედლები კი მარმარილოთია მოპირკეთებული და ზედ ციტატები დამოუკიდებლობის დეკლარაციიდან არის დატანილი. These are not going to be your father's buses. It's a new day. რაც შეეხება ავტობუსებს, ქალაქში ბოლო 2 წლის განმავლობაში ეკოლოგიურად სუფთა ელექტროავტობუსები გამოჩნდა, რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვისაა ადაპტირებული და აღჭურვილია უფასო Wi-Fi-თა და ტექნიკის დასამუხტი მოწყობილობებით. ავტობუსები ქალაქის მასშტაბით 24 საათის განმავლობაში მუშაობს. მგზავრებს 24 საათიან მომსახურებას თავაზობს მეტროც. მეტროს ხაზების მხოლოდ 30% მუშაობს 12 საათიან რეჟიმში და არ მუშაობს შაბათ-კვირას. 2018 წლის გაზაფხულზე მიღებული გადაწყვეტილებით MTA-ის სერვისის გაუმჯობესებისთვის 33 მილიარდ დოლარზე მეტ ინვესტიციას განახორციელებს. ქართლოს შარაშენიძე, საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი. არჩეულებრივი რეპორტაჟი, მადლობა ქართლოს და საბას, მადლობა ამერიკის ხმის ქართულ ბიუროს. ესეთი საინტერესო რეპორტაჟის წარმოდგენისთვის BMG-ის ეთერში. ქართულენოვანი Forbes-ი კი ნოემბრის გამოცემაში მნიშვნელოვან ადგილს კვლავ უთმობს 2017-18 წლებში ყველაზე მზარდ ეკონომიკებს დედამიწაზე. ყველაზე სწრაფად მზარდ ეკონომიკებს. Forbes-ი 2015-16 წელში წერდა რეიტინგზე იმ დროინდელი ტოპ 10-იდან მხოლოდ 4 ქვეყანა არის უახლეს რეიტინგში, რომელიც მოხდა. დეტალებს უფრო ჩაშრულად და ილუსტრირებულად ანუკა ჯოხაძე და მარიამ ადამია წარმოგვიდგენენ, მე მათ მივესალმები, დილა მშვიდობით, მოგოებო და წარმატებული ეთერი გისმენთ ყურადღებით. დილა მშვიდობისა გიორგი. როგორც შენ აღნიშნა 2015-16 წლების რეიტინგი გარკვეულწილად განსხვავდება 2017-18 წლების რეიტინგისაგან. ეთიოპია, კოტ-დივუარი, ინდოეთი და კამბოჯა ეს ის ქვეყნებია, რომლებიც ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკის მქონე ქვეყნების ათეულში უკვე წლებია სახელდებიან. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, რომელიც აქვე აღნიშნავს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებზე დაყრდნობითაა შედგენილი 2017-18 წლებში მსოფლიო ეკონომიკის ზრდის
საშუალო ტემპი 3.7%-ია პროგნოზის მიხედვით. განვითარებული ქვეყნების ეკონომიკა საშუალო 2.3%-ით, ხოლო განვითარებადის 4.7%-ით გაიზრდება. ყველაზე სწრაფად მზარდი ქვეყნების ათეულში სწორედ ის ქვეყნები მოხვდნენ, რომელთა ეკონომიკა მინიმუმ 7%-ით იზრდება. რეიტინგს ლიბია ხსნის, რომლის მოსახლეობაც 6.5 მილიონს აღწევს. ლიბიის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 6.600 ამერიკული დოლარია. ქვეყნის ეკონომიკა 2017 წელს 64%-ით გაიზარდა, ხოლო 2018-19 წლებში კი ამ მაჩვენებლის 11%-იან გაზრდას ვარაუდობენ. 2011-16 წლებში ქვეყნის შიგნით შეიარაღებული დაპირისპირება იყო. სამოქალაქო ომისა და ნავთობის ფასის შემცირების გამო ლიბიის ეკონომიკა საგრძნობლად შემცირდა და ერთ სულ მოსახლეზე შემოსავალი 12,000 ამერიკული დოლარიდან 3,000 ამერიკულ დოლარამდე დაეცა. თუმცა 2017 წლიდან ქვეყნის ეკონომიკამ აღდგენა დაიწყო, შეიძლება ითქვას, ამის პარალელურად დაიწყო ნავთობის ფასმაც მატება. ამის მიუხედავად 2018 წელს ბიუჯეტის დეფიციტი მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ მაინც 25%-ია, ხოლო წლიური ინფლაციის დონე 24%-ს აღწევს. როგორც ექსპერტები ამბობენ, ლიბია კრიზისიდან ჯერ კიდევ არ გამოსულა, ხოლო ის ეკონომიკური ზრდა, რაც ქვეყანაში წლებია ფიქსირდება, ხელოვნური ჩარევებით არის მიღწეული. ეთიოპიის ეკონომიკა ზრდის ტემპით მსოფლიოში მეორეა. ქვეყანაში ბოლო 2 წელია ეკონომიკური ზრდის საშუალო ტემპი 9.2%-ია, ხოლო ბოლო 8 წლის მიხედვით ეს მაჩვენებელი 10%-ს უტოლდება. ამის მიუხედავად მსოფლიოში ეს ქვეყანა მაინც ერთ-ერთი უღარიბესია. ეთიოპიაში შემოსავალი ერთ სულ მოსახლეზე 890 ამერიკულ დოლარს უტოლდება. ეკონომიკის ზრდასთან ერთად ქვეყნის მოსახლეობა ყოველ წელს მილიონი ადამიანი კაცით იზრდება. ამ ეტაპზე კი ამ რიცხვმა 94 მილიონს მიაღწია. როგორც ექსპერტები ამბობენ, ეთიოპიის ზრდის მაღალი ტემპი იაფის სამუშაო ძალის დამსახურებაა. მოსახლეობის დაახლოებით 70% 30 წლამდე ასაკისაა. ამასთან ეს სახელმწიფო მსოფლიოში მესამეა ყავის წარმოების კუთხით და მდიდარია ბუნებრივი რესურსებითაც, რაც საშუალებას აძლევს აფრიკასა და შუა აღმოსავლეთში ელექტროენერგიის ექსპორტიორიც გახდეს. ეთიოპიას კოდიუარი მოსდევს, სადაც ეკონომიკური ზრდა 2012 წლიდან დაიწყო და 8.7%-ს მიაღწია. დემოგრაფიული ბუმი სხვა აფრიკული ქვეყნების მსგავსად კოდიუარსაც ახასიათებს. მოსახლეობა 2011 წლიდან 20%-ით გაიზარდა. თუმცა სანამ ქვეყანა ეკონომიკურ ზრდას დაიწყებდა, თითქმის 10 წელი პოლიტიკურ და ეკონომიკურ კრიზისში იყო. ის გამოც მთავრობამ მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება დაიწყო, რამაც კოდიუარის ეკონომიკა კიდევ უფრო გააძლიერა. დღეს კი ქვეყნის ეკონომიკაში დიდი წილი სოფლის მეურნეობაზე მოდის. სახელმწიფოს ხარჯები კი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით 23%-ია. რაც შეეხება ბანგლადეშს, მის ქვეყნის ეკონომიკის ზრდის საშუალო წლიურმა ტემპმა 2017-18 წლებში 7.4% შეადგინა. ამ ქვეყანაში ბოლო 8 წლის განმავლობაში ერთ სულ მოსახლეზე შემოსავალი გაორმაგდა. თუმცა ერთ-ერთ ღარიბ ქვეყნად მაინც სახელდება, რაც ძირითადად დემოგრაფიულ ბუმს უკავშირდება. ბანგლადეში მოსახლეობის რაოდენობით მსოფლიოში მერვე ადგილზე სახელდება და ქვეყანაში მაღალ ეკონომიკურ ზრდას იაფი და მრავალრიცხოვანი სამუშაო ძალით არის მიღწეული, რაც ტანსაცმლის მასიურ წარმოებაში გამოიხატება, რითაც მსოფლიოში მეორეა და მხოლოდ ჩინეთს ჩამორჩება ამ მაჩვენებლით. საინტერესოა ისიც, რომ ბანგლადეშს დაბალი სახელმწიფო ვალი აქვს, ექსპორტი და იმპორტი კი თითქმის თანაბარია. უთელს ბოლო 2 წელიწადში 7.1%-იანი ეკონომიკური ზრდით განაასრულებს. განაზღარები ქვეყანა, მისი მოსახლეობა ბოლო 7 წელიწადში 20%-ით, ხოლო ეკონომიკა კი 51%-ით გაიზარდა. ქვეყანა 10%-იანი ინფლაციით, მაღალი საბიუჯეტო დეფიციტით და მზარდი სახელმწიფო ვალით ხასიათდება. ამ ყველაფრის ფონზე მიღწეული ეკონომიკური ზრდა წარმოუდგენელი და არასაიმედოა. განაში მთავარი საექსპორტო საქონელი კაკაო, ოქრო და ნავთობია, რომლის 75% სწორედ მათზე მოდის. ეკონომიკურ ზრდას კი ნავთობი განაპირობებს, რომლის მოპოვებაც 2011 წლიდან მნიშვნელოვნად გაიზარდა. ყველაზე სწრაფად მზარდი ქვეყნების ათეულში კიდევ 5 ქვეყანა მოხვდა, თუ რამ განაპირობა ამ ქვეყნებში ეკონომიკის სწრაფი ტემპებით განვითარება და როგორია პროგნოზები, ამის შესახებ კი ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. უძველესი მონასტრებისა და მსოფლიოში საუკეთესო საცალფეხო მარშრუტების ქვეყანა მისი კულტურული ღირებულებებით მსოფლიოში ყველასთვის ცნობილია. ნეპალის ერთ-ერთი სტრატეგიული სექტორი სწორედ ტურიზმია. 2015 წლის დამანგრეველი მიწისძვრის შემდეგ ქვეყანამ მრავალი საგარეო დახმარება მიიღო. 2017-18 წლებში ნეპალის ეკონომიკის ზრდის საშუალო ტემპი 7.1%-ია. თუმცა ამის მიუხედავად ის მაინც მსოფლიოს უღარიბეს ქვეყანათა შორისაა. ქვეყნის მოსახლეობა ამ ეტაპზე 29,500,000-ია, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 971 ამერიკული დოლარი. ნეპალის ეკონომიკური ზრდა ტურიზმთან ერთად სოფლის მეურნეობის დარგმაც განაპირობა.
იმის გათვალისწინებით, რომ დასამუშავებელი მიწა მხოლოდ ტერიტორიის 20% ადგილობრივები მაინც ახერხებენ სოფლის მეურნეობა, ერთ-ერთ მოწინავე დარგად აქციონ და ამის ხარჯზე შემოსავლები მიიღონ. ბოლო 5 წელია იზრდება სენეგალის ეკონომიკაც. ამ მაჩვენებელმა ბოლო 2 წელიწადში 7,1%-ს მიაღწია. სხვა აფრიკული ქვეყნების მსგავსად სენეგალის მოსახლეობაც სწრაფად იზრდება. ამ ეტაპზე ქვეყანაში 16,300,000 ადამიანი ცხოვრობს. სენეგალი დაბალი ინფლაციით გამოირჩევა. ბოლო 5 წლის განმავლობაში საშუალო წლიური ინფლაცია 0,4%-ია. სენეგალი მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული საერთაშორისო დახმარებებზე, რომელზეც ბიუჯეტის ხარჯების მესამედი მოდის. გვინეას უკიდურესი სიღარიბიდან განვითარებას და ეკონომიკურ წინსვლას ექსპერტები პოზიტიურად აფასებენ. ბოლო 8 წელიწადში გვინეას მოსახლეობა 22%-ით გაიზარდა და 13,300,000 გაუტოლდა. გვინეის ეკონომიკის ზრდის საშუალო წლიური ტემპი 7%-ია. პოზიტიური შეფასებების მიუხედავად ქვეყანა მაინც ვერ დააღწია თავის სიღარიბეს. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე ამ ქვეყანაში 865 ამერიკული დოლარია. გვინეა მდიდარია სხვადასხვა ლითონის მადნით. შესაბამისად ექსპორტის 80% ლითონების მადანზე მოდის. მნიშვნელოვანი მიმართულებებია ასევე სოფლის მეურნეობის დარგი და ინფრასტრუქტურის განვითარებაც. მოსახლეობის რიცხოვნობით ინდოეთი მხოლოდ ჩინეთს ჩამორჩება, რითაც მეორე ადგილს იკავებს მსოფლიოში. ინდოეთში 1,324,000,000 ადამიანი ცხოვრობს, მთლიანი შიდა პროდუქტი კი ერთ სულ მოსახლეზე 2,000 ამერიკული დოლარია. ინდოეთი 200,000-იანი წლებიდან თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის მქონე ქვეყანაა, ხოლო ეკონომიკის ზრდის ძირითად მიზეზად მომსახურების სექტორის ზრდა სახელდება. კამბოჯაც ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ქვეყანაა, რომელიც სიღარიბეს უკვე წლებია ებრძვის. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 2 წელიწადში ერთ მოსახლეზე შემოსავალი დაახლოებით 2-ჯერ გაიზარდა და 1,600 ამერიკულ დოლარს მიაღწია. კამბოჯის ეკონომიკური ზრდის ტემპი 6,9%-ია. სწრაფად იზრდება მოსახლეობის რიცხოვნობაც. იაფი სამუშაო ძალა, სასოფლო-სამეურნეო ტექნოლოგიების გაუმჯობესება და საგარეო დახმარებები. ეს ის ძირითადი საკითხებია, რაც ეკონომიკის ზრდას განაპირობებს. ამის პარალელურად იზრდება კამბოჯის ექსპორტი და ტურიზმიც. ამ სიაში ვერაფრით მოხდება ვენესუელა, რომელიც წლის ბოლომდე სავარაუდოდ ინფლაციის გეგმას გადაჭარბებით შეასრულებს და 1,000,000%-ს გაცდება. ნახოთ ამასობაში რა იქნება. მანამდე კი დოუ ჯონსის ინფორმაციით, საუდის არაბეთი დეკემბერში ნავთობის ექსპორტის დღე-ღამეში 500,000 ბარელით შემცირებას გეგმავს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ფასებმა იდეაში ზემოთ უნდა აიწიოს. ბრენტის მარკის ნავთობის იანვრის ფიუჩერსები ლონდონის ბირჟაზე ორშაბათს დილიდან 1,61%-ით გაძვირდა, თუმცა ჯამში კვირის მონახაზს თუ შეხედავთ, ოქრო და ნავთობი იყო ის ძირითადი პროდუქტები და კომოდიტის, რომელმაც კვირის ჭრილში იყო. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ იტალიის მთავრობამ ეგრეთ წოდებული გაფრთხილება ყვითელი ბარათი მიიღო ევროკავშირისგან. შესაძლო 3%-იანი საბიუჯეტო ევროკავშირის მიერ დაწესებული 3%-იანი საბიუჯეტო დეფიციტის ზღვარის გადალახვის გამო და იგი დაჟინებით მოუწოდებს იტალიას ევროკავშირი, რომ თავის სახარჯო სტრუქტურას სრულად და მაქსიმალურად აგრესიულად გადახედოს. კარგი, ყველაფერი დანარჩენისთვის არსებობს ამ ქვეყანაში გალტენ ტაგარტი და მისი არაჩვეულებრივი ანალიტიკოსები. დღეს გოგა მელიქიძის დღეა, იგი საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელია და სწორედ გოგა გვეტყვის გასული კვირის ძირითად თემებს. მე მას მივესალმები, გოგა, წარმატებულ ეთერს გისურვებ და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობისა გიორგი, მოგესალმები, მივესალმებით არემაყურებელს.
საკმაოდ საინტერესო კვირა ქონდა გასულ კვირას, ბევრი რამე შეიძლება ითქვას გამოიკვეთა და რომ იმოვიხილოთ. ამერიკაში ისევ დავინახეთ ინდექსების და ძირითადი საფონდო ინდექსები, Dow Jones-ი, S&P 500-ი, Nasdaq-ი გაიზარდნენ, მაგრამ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ თუ შევხედავთ გლობალურად სხვადასხვა ქვეყნების ინდექსებს, განვითარებულ ეკონომიკებს, განვითარებად ეკონომიკებს, ამერიკა შეიძლება ითქვას ერთადერთი ეკონომიკა დარჩა, სადაც ინდექსები ისევ დადებითებს აჩვენებენ წლის ჭრილში თუ შევხედავთ. წლის თვალსაზრისით მაგალითად S&P გაზრდილია 4%-ზე ოდნავ მეტი, Dow Jones-ი 5%-ით და Nasdaq-ი ყველაზე კარგად აჩვენებს, სადაც 10%-ზე 10%-ამდეა გაზრდილი. სხვა ინდექსებს ნელ-ნელა მიმოვიხილავ, მაგრამ შევეხები ერთ-ორი სიტყვით გასულ კვირას ჩატარდა, ასე ვთქვათ, მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა Fed-ში, ფედერალურ რეზერვში და მოსალოდნელიც იყო, რომ Fed-მა არ გაზარდა საპროცედურო განაკვეთი და იგივე დატოვა, თუმცა დეკემბერში კიდევ ერთი კომიტეტია ჩანიშნული მონეტარული პოლიტიკის და 2019 წელს მინიმუმ 4 კომიტეტია ჩანიშნული და საკმაოდ კაფიო და ესე ვთქვათ დამაჯერებელი მოლოდინებია მასეთ, რომ Fed-ი მინიმუმ გადახედავს თუ არა სამჯერ მაინც გადახედავს და გაზრდის მინიმალურ საპროცედურო განაკვეთს. ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები, რამე თუ ეს მოლოდინი რომ Fed-მა არ გაზარდა საპროცედურო განაკვეთი მოლოდინებში იყო ეს გადაწყვეტილება, ამან ზეგავლენა ნაკლებად მოახდინა საფონდო ბაზრებზე, როგორც აქციების ბაზრებზე, ისე ობლიგაციების ბაზრებზე. ნავთობის ფასი შემცირდა საკმაოდ მნიშვნელოვნად გასულ კვირას 4%-ზე მეტი და ზოგადად ნავთობის ფასს რო გადავხედოთ წლის თვალსაზრისით, ოქტომბერში WTI-ს გულისხმობ, ოქტომბრის თვის დასაწყისში ნავთობი 20%-ით იყო გაზრდილი, $76 იყო, ასული თავის 4 წლის მაქსიმუმზე ივაჭრებოდა და ბოლო სამ კვირაში და ოდნავ მეტში დაკარგა დაახლოებით 20% თავის ღირებულების, 18%-იანი წლის ზრდა ჩამოვიდა უარყოფით ზრდაზე, დაახლოებით 2%-ამდე უარყოფით ზრდაშია გადასული წლის თვალსაზრისით თუ შევხედავთ წლის მანძილზე როგორი პერფორმანსი აქვს და ახლა დაახლოებით $60 საკუთრებში ივაჭრება, ოდნავ შემცირდა ოქროს ფასი დაახლოებით 2%-ით და წლის ჭრილში თუ შევხედავთ 7%-აა შემცირებული, ოდნავ მეტით ვიდრე S&P-ა გაზრდილი, S&P 500-ი 5% არის გაზრდილი და ოქროა 7% შემცირებული. რატო ვახსენებ ინდექს S&P 500 ოქროსთან ერთად? იმიტომ რომ ეს ორი, ეს ვთქვათ, საინვესტიციო კლასი ერთმანეთის საპირისპიროდ ვითარდება და საინტერესოა ორივე მათგანის მონიტორინგი. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონაშიც დავინახეთ მინიმალური ზრდების საფონდო ინდექსების 0.1-0.3%-ით და სტოქს 600, რომელიც შეიძლება ითქვას S&P 500-ის ანალოგია ევროზონაში და 600 კომპანიას აერთიანებს ევროპულს, გაიზარდა დაახლოებით 0.3%-ით და წლის ჭრილში თუ შევხედავთ, რაც მნიშვნელოვანია, რომ წლის თვალსაზრისით უყუროთ დაახლოებით 5%-ზე მეტით არის შემცირებული. DAX-ი, DAX 30, რომელიც გერმანული ინდექსია, ყველაზე მეტად არის შემცირებული, 10%-ით არის წლის მანძილზე შემცირებული და CAC 40 ფრანგული ყველაზე მსხვილი ინდექსი დაახლოებით 3.4%-ამდეა შემცირებული. ანუ ეს ამით იმის თქმა მინდა რომ რეალურად ევროზონაც საკმაოდ თქო უარყოფით ძებს აჩვენებს წლის თვალსაზრისით, იმ დროს ამერიკა როგორც აღნიშნა ერთ-ერთი კონტინენტია და ეკონომიკაა, სადაც ისევ ჩვენს ძებს ხედავთ წლის მანძილზე. რაც შეეხება ევროზონაში განვითარებულ მოვლენებს, ევროზონაში ჩვენი თქო მეორე კვარტლის მესამე კვარტლის ეკონომიკური მაჩვენებლები გამოვიდა წინა მიმოხილვაში აღნიშნა 0.6%-ია, რაც იგივე მაჩვენებელი მეორე კვარტალს იყო 1.6%, ეს წინასწარი მაჩვენებელია, თუმცა ეკონომიკური შემცირება შეიგრძნობა, რაც ძირითადად განპირობებელი მიზეზია ამისი არის ეს სავაჭრო რეჟიმები და სავაჭრო დაძაბულობა, რომელიც გლობალურ ეკონომიკის დებს აწვება და 2019 წლის ეკონომიკურს და საკმაოდ ბუნდოვანს ხდის და ეს ყველაფერი ესე ვთქვათ ეს მოლოდინები იდება დღეს უკვე ესე ვთქვათ მოთხოვნაში და ექსპორტის ზაში და ასე შემდეგ. ამავდროულად იტალია ემატება ევროპაში ესე ვთქვათ მომწიფებულ კრიზისს ვერ დავარქვით, მაგრამ ოდნავ ეკონომიკურ შენელებას, აქტიურობის შენელებას. იტალიაში ჩვენ ვიცით, რომ იტალიის ეკონომიკაში არის მაღალი ხარისხის ვალი, იტალიის ეკონომიკის ესე ვთქვათ მიმდინარე უფრო საბიუჯეტო დეფიციტ არ ეთანხმება ევროკომისია, ევროსაბჭო და ეს დაძაბულობა და ეს ვთქვათ გარკვეული კონფლიქტი შეიძლება ითქვას იტალიის ეკონომისტებსა და ევროზონის ეკონომისტებს შორის გარკვეულად აწვება ევროზონის დეფსაც. ნახოთ როგორ განვითარდება ევროპაში მდგომარეობა. რაც შეეხება აზიაში გადავიდეთ, იაპონიაშიც გასულ კვირას ინდექსი ოდნავ გაიზარდა დაახლოებით 0.3%, მაგრამ წლის თვალსაზრისით ისევ უარყოფით ზრდაშია, -2.3%-ით და იაპონიაც უერთდება იმ ეკონომიკების რიგს, სადაც წლის თვალსაზრისით ინდექსები ისევ, ესე ვთქვათ, უარყოფით ზრდას აჩვენებენ. ზოგადად იაპონიაში შეეხება იაპონიაში მეორე კვარტლის მონაცემები გამოაქვეყნეს ყველა კომპანიამ, შეიძლება ითქვას, დაახლოებით 700 მეტ კომპანიამ გამოაქვეყნა თავიანთი ფინანსური მაჩვენებლები წლიდან წლამდე 8%-იანი და რაც კაია მისასალმებელია, მაგრამ მეორე
ვფიქრობ, როგორც ევროზონაში, ასევე იაპონიაშიც ელოდებიან გარკვეულ ეკონომიკურ შემცირებას, იმიტომ რომ მაგალითად რო უყურებენ სხვადასხვა მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს, წარმოების ინდიკატორებია შემცირებული, რაც ესე ვთქვათ, ბოლო ორ წელიწადში არ ყოფილა ესეთი შემცირება, იქ სხვადასხვა ინდიკატორებში, მაგალითად მოთხოვნაში, ექსპორტის მიმართ და დაკვეთებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ არის უფრო მეტი შემცირება, ვიდრე ანალიტიკოსები ელოდებოდნენ და არ გამორიცხავენ, რომ იაპონიის ეკონომიკაშიც გარკვეული ესე ვთქვათ, აქტიურობის შემცირება დაინახონ, რაც მაგალითად პირველ-მეორე კვარტალში არ იკვეთებოდა და მესამე კვირის ეკონომიკურ ზრდაში გამოვლინდა. რაც შეეხება ჩინეთს საკმაოდ საინტერესოა შანხაი კომპოზიტი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვნად დავარდნილი ესე ვთქვათ შემცირებული ინდექსია თუ სოფლიოს ინდექსებს გადავხედავთ სადღაც 20%-ზე მეტით არის შემცირებული გასულ კვირას მარტო 2.3%-ით შემცირდა თუმცა მეორე მხრივ ჩინეთმა გაზარდა ექსპორტი იმაზე მეტად ვიდრე ამას ანალიტიკოსები და ინვესტორები მოელოდებოდნენ ოქტომბერში ჩინეთმა გაზარდა 15%-ით ექსპორტის მაჩვენებელი წლიურ ჭრილს თუ შევხედავთ და გასულ თვეს თუ შევხედავთ 14%-ით გაზარდა, ანუ საკმაოდ მაღალი გაქონდა ექსპორტის. ანალიტიკოსები და ეკონომისტები ამას ხსნიან იმით, რომ რამე თუ ჩინეთში მოსავალნელია ექსპორტის ტარიფების და მათმა წინასწარ მიიღეს ბევრი შეკვეთები და ეს შეიძლება იყოს მხოლოდ განსაზღვრელი იმისათვის, ესე ძალიან გაიზარდა ექსპორტის მაჩვენებელი, ზოგადად ასევე ადგილობრივი ვალუტა სადაც 9% არის შემცირებული დოლართან მიმართებაში, რაც ასევე ეხმარება იმ გაზრდილ ტარიფების შედარებით გაქვითვას და ახალისებას ახდენს ექსპორტის. ნახოთ ჩინეთში როგორ გამვითარებიან მოვლენები, ელოდებიან 6%-იან 6%-ზე მეტ ეკონომიკურ ზრდას და ინდექსი მნიშვნელოვნად არის შემცირებული 20%-ზე მეტად არის დავარდნილი. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებს, განვითარებად ეკონომიკების ინდექსი სადღაც 2%-ზე მეტად შემცირდა, წლის თვალსაზრისით 15%-ზე მეტითაა შემცირებული და თუ შევხედავთ ინდექსებს ყველაზე მეტად რომელია შემცირებული, ყველაზე მეტად არის შანხაი კომპოზიტი, ანუ ჩინეთია დავარდნილი შეიძლება ითქვას, შემდეგ განვითარებად ეკონომიკების ინდექსია 15% შემცირებული და DAX 30 გერმანიის ინდექსი არის სადაც 10%-ამდე შემცირებული და მხოლოდ ამერიკა რო გამოვიყენოთ ესეთი ცნობილი ტერმინი გამწონებული მსოფლიო რუკაზე დანარჩენი ეკონომიკები განვითარებული და განვითარებად ეკონომიკები ყველა მათგანი არის უარყოფით ზრდაში. განვითარებად ეკონომიკაზე თურქეთზე ვიტყვი ერთ სიტყვას, თურქეთში ბოლო ოქტომბრის ინფლაცია გამოვიდა 25%-ზე მეტია, რაც მნიშვნელოვანი პრობლემაა, იმიტომ რომ თურქეთში რეფინანსირების განაკვეთია 24%, რაც ნიშნავს, რომ რეალური საპროცენტო განაკვეთი მინუსში აქვს, შეიძლება ითქვას, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ეროვნულ ბანკს თურქეთისაც მოუწევს ისევ გაზრდა საპროცენტო განაკვეთების, რაც კიდევ უფრო მეტად დააწვევა მათ ეკონომიკას. ამავდროულად თურქეთმა, ვთქვათ, გარკვეული ობლიგაციების, შიდა ობლიგაციების, სახელმწიფო ობლიგაციების ემისიების კალენდარი გადაავა, რაც ერთის მხრივ სწორია, მეორეს მხრივ ცოტა საკამათოა, ნახოთ თურქეთში როგორ განვითარებიან მოვლენები, ფაქტია, რომ ეს ინფლაცია თურქეთის ეკონომიკას მნიშვნელოვნად აწვება, ამავდროულად დოლარი მყარდება გლობალურად, რაც ასევე აწვება განვითარებადი ეკონომიკების ადგილობრივ ვალუტებს, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მადლობა გოგას, საინტერესო მიმოხილვისთვის ტრადიციულად, მადლობა მთელი მსოფლიოს მასშტაბით მოგზაურობისათვის და ასე კომპაქტურად თითქმის მთელი კვირის განმავლობაში განვითარებული მოვლენების საქმიანი მაყურებლისთვის მიწოდებისთვის. გოგა მელიქიძე გალდენდაგარდის საპროგრამო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდებოდა სათაო ოფისიდან. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება ახლა საქმიანი ტიპის ეთერში და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ნოემბერს საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის ორგანიზებით სოციალური საწარმოების მეორე B2B გამოფენა გაიმართება, რომელიც წელს სოციალური საწარმოების საერთაშორისო დღეს შეუერთდა. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ღონისძიება მიზნად სოციალურ საწარმოებსა და წამყვან ბიზნეს კომპანიებს შორის, ასევე სხვადასხვა სექტორებს შორის საქმიანი ურთიერთობების დამყარებას, გაღრმავებას და ამ ცნების პოპულარიზაციას საქართველოში სოციალური მეწარმოების განვითარების ხელშეწყობას ისახავს ზოგადად მიზნად. იმ ფონზე, რომ საქართველოს პარლამენტს უпростоრად საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილ სოციალური მეწარმოების განვითარების ხელშესაწყობად კანონის მიღება სურს, ასეთი ღონისძიებები კრიტიკულად მნიშვნელოვანია და მეტიც სწორედ ასეთმა აქტიურობამ და ევროკავშირის მხარდაჭერამ განაპირობა საკანონმდებლო ორგანოში თემასთან დაკავშირებული სიახლეების გააქტიურება. ანა, პარლამენტში განხილული საკანონმდებლო ინიციატივის განმარტებით ვარაჩი მითითებულია, რომ მონაცემების მიხედვით გინდება საქართველოს სოციალური მეწარმოების მიზნის მქონე 90 ორგანიზაციაა დაფუძნებული, საიდანაც 70 არის აქტიური და ახორციელებს სხვადასხვა საინტერესო პროექტს. სოციალურ საწარმოებში დასაქმებულთა რიცხოვნობა ჯამში 500-ს გადააჭარბა და აქვე დავამატებ, რომ დასაქმებულთაგან ყოველი მეხუთე არის მოწყვლადი ჯგუფის წარმომადგენელი. ეს სტატისტიკური მონაცემები ერთია, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია კიდევ ერთი საკითხი, კერძოდ სივრცე, სადაც სტუმრებს შეეძლებათ ერთიანად გაეცნონ მოწინავე ქართული სოციალური საწარმოების უნიკალურ პროდუქციას თუ სხვადასხვა სერვისებს. მოკლედ, ბევრი რომ არ ვისაუბროთ, 15 ნოემბერს B2B გამოფენა გველის წინ, უფრო მეც კი სტუმრის განმოვისმენთ, რომელიც უკვე სტუდიაში არის, სალომე ხუციშვილი, საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის წარმომადგენელი და ასევე სოციალური მეწარმოების განვითარების პროგრამის მენეჯერი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობას გიხდით. ფაქტი არის, რომ შესაძლოა როგორც აღნიშნე, თემა არასამთავრობო ორგანიზაციებს და მხოლოდ მხარდაჭერილ თქვათ ღონისძიებებს გასცდა, მათ შორის ბიზნესის აქტიურობას, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ამავე სტუდიაში არაერთხელ გავაცანეთ ჩვენს მაყურებელს. პარლამენტმა დაიწყო მუშაობა, მაგრამ ეს არის მხოლოდ ერთი მხარე, რომელსაც კიდევ ჭირდება იგივე ბიზნესების, კერძო სექტორის და არასამთავრობო ორგანიზაციების მხარდაჭერა. ეს შეხვედრა და ეს სივრცე იქნება კიდევ ერთი ამის შესაძლებლობა. ჯამში რა ხდება 15-ში, ვის მოუყრით თავს და ამ კონკრეტული დღით, ამ კონკრეტული შეხვედრით რა თქვათ ნაბიჯი შეიძლება რომ გადაიდგას წინ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ყოველთვის ჩვენი მხარდამჭერები იყავით. რაც შეეხება 15 ნოემბერს, ჩვენ თავს მოუყრით სოციალურ საწარმოებს, 40 სოციალური საწარმო იქნება წარმოდგენილი და სტუმრებს რაც შეეხება უკვე ველოდებით ბიზნეს კომპანიებს, სამთავრობო და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. მიზანი თვითონ ღონისძიების არის, რომ გავაცნოთ ერთმანეთი და როგორც აღნიშნეთ, თვითონ კანონ პროექტის შესახებაც მიმდინარეობს უკვე განხილვები და გვინდა რომ თემა უკვე წაიწიოს უფრო წინ. ამისთვის საჭიროა რომ მოვახდინოთ თემის პოპულარიზაცია და გაცნობა უკვე საზოგადოების ასეთი ფართო მასებისათვის. რა პრინციპით მოხდა არჩევა, როგორც წარმომადგენლის გამოფენაზე, ანუ რამე კრიტერიუმები იყო თუ თომად თავად შემოიტანეს განაცხადი და სოციალურ საწარმოებსაც შეეხება შერჩეულ საწარმოებს, ამ შემთხვევაში შერჩევის კრიტერიუმი იყო ის, რომ უნდა ყოფილიყო უკვე წარმატებული სოციალური საწარმო, იმიტომ რომ თვითონ ღონისძიების მიზანი არის, რომ ჩვენ ავაწყოთ არა მხოლოდ ასე ვთქვათ, არა მხოლოდ პოპულარიზაცია მოვახდინოთ, არამედ შემდგომი საქმიანი ურთიერთობები აეწყოს სოციალურ საწარმოებსა და იქ მოსულ წარმომადგენლებს შორის. ამისათვის ჩვენ დიდი ხანია ვემზადებით თვითონ საწარმოებთანაც ვიმუშავეთ, მოვამზადებინეთ მათ პროდუქცია, მოვამზადებინეთ კატალოგები, რომლითაც შეთავაზებას გააკეთებენ და იმედი გვაქვს, რომ ეს შეთავაზებები დაფინანსების კომპონენტი, ორგანიზება, იგივე გარკვეული ტრენინგები რა შედიოდა თქვენი მხრიდან, რა იყო მხარდაჭერის ეს მომენტი. თუ უბრალოდ გეგმა მიეცით, რომ ეს გჭირდებათ და ამით შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა. ჩვენ ესე არ ვდგებით საქმეს, ამ შემთხვევაში ჩართული ვართ მაქსიმალურად, იგივე საკონსულტაციო ნაწილშიც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველაფერზე მივცოთ უკავშირი, რა უნდა მოამზადონ, როგორ უნდა მოამზადონ, რა არის უკვე მეორე მხარისთვის, ვინც იქ მოდის უკვე მოსაწონი და ასეთი მომზადების სქემით უკვე მოვედით 15 ნოემბრამდე და 15 ნოემბერს 40 სოციალური საწარმო და ეს არის
თემატურად დაყოფილი საწარმოები, არის სერვისის მიმწოდებელი, ვთქვათ, კაფეების სივრცეები, არის ტრადიციული რეწვის პროდუქცია. ეს მინდოდა მეკითხა, რა თქმა უნდა, ყველას ვერ ჩამოთვლეთ, თუმცა რა სიხილობს იქ მოსული სტუმარი 15 ნოემბერს. რამდენიმე მიმართულება პრინციპში დაწყებული ქონდა და უფრო. კი. პროდუქცია არის საკმაოდ მრავალფეროვანი, არის როგორც ხელნაკეთი ნივთები, დეკორატიული, ასევე პრაქტიკული გამოყენების, არის მაგალითად სოფელ ნუკრიანში დამზადებული ქალების მიერ ესეთი საბნები ქვილთისგან, ბალიშები და ესეთი ხელნაკეთი პროდუქცია, არის მოწნული კალათები და ავეჯი, მაგალითად არის ასევე წარმოდგენილი არა მხოლოდ პროდუქცია, რომელიც ხელშესახები არის, არამედ სერვისებიც, უბრალოდ გვინდოდა რომ მთელი სპექტრი ყოფილიყო წარმოჩენილი. ამ შემთხვევაში გვექნება რამდენიმე კაფეც წარმოდგენილი, რომელიც არის თბილისში, ბათუმში და ასე ვთქვათ, მოიცავს მთელ საქართველოს და ასევე წარმოდგენილი იქნებიან სოციალური სერვისებიც, როგორც მთელი სპექტრის საჩვენებლად. ქალები ახსენეთ, ეს კიდევ ერთი მიმართულებაა სოციალური საწარმოების, რომლითაც აქტიურად პოზიციონებდა, აქტიურად ცდილობთ ხელი შეუწყოთ. რამდენად არის გამოხმაურება და რამდენად აქტიურობენ ქალები? და ზოგადად მინდა ვეკითხო ბიზნესთან დაკავშირებით, სოციალური საწარმო ეს დასახელებით ცოტა განსხვავებულად აღიქმება, მაგრამ შემდგარი ბიზნესები რამდენად არიან დღეს ქალების მხრიდან, არა მხოლოდ ქალების მხრიდან, ვინც იგივე 15 ნოემბერს მიიღებენ მონაწილეობას. ჩვენ ეს სტატისტიკური მაჩვენებლებით შემიძლია ვთქვა, რომ თითქმის ძალიან დიდი ნაწილი, შეიძლება 90%-იც ამ საწარმოების არის, ასე ვთქვათ, მენეჯმენტი არის ქალბატონები, მათი ინიციატივა იყო, რომ სხვადასხვა ქალაქში, სოფელში მოეგვარებინათ რაღაცა კონკრეტული პრობლემა, საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი პრობლემა და ამ ყველაფრისთვის გადაწყვიტეს, რომ დაეწყოთ სამეწარმეო საქმიანობა. მეტი ჩართულობა გჭირდება ეგრე გამო. მეტი ჩართულობა გჭირდება კაცების კი ბატონო. ქალები ნამდვილად ეს მრავალფეროვნად იქნებიან წარმოდგენილები. რაც შეეხება მაინც დავაზუსტებ, ვის ველოდებით კიდევ და მოვუწოდებ კიდევაც, რომ კიდევ უფრო დიდი ჩართულობა გჭირდება. შარშან პირველად გავაკეთეთ ასეთი ღონისძიება და დაახლოებით 60 ბიზნეს კომპანიის წარმომადგენელი გვესტუმრა და შედეგი იყო ის, რომ დაახლოებით ერთი თვის შემდეგ 70,000 ლარის შეკვეთა მიიღეს სოციალურმა საწარმოებმა ამ ბიზნეს წარმომადგენლებისგან, იმიტომ რომ როდესაც ბიზნესის წარმომადგენლებს სჭირდებათ რაღაც კონკრეტული შესყიდვების განხორციელება, უკვე იცოდნენ ეს მნიშვნელოვანი კომპონენტი ეს არის, როდესაც ბიზნესი სხვა ბიზნესისაგან რეალურად იღებს გარკვეულ შეთავაზებას, რომელთაც შესაძლებელია კონკრეტული სარგებლის ნახვა. აი ეს კომპონენტი სოციალურ საწარმოებში რამდენად არის თავშივე განსაზღვრული, რომ ისინი არ უნდა იყვნენ გრანტზე, დახმარებაზე, ვიღაცის მხრიდან თუნდაც ერთჯერად ან მრავალჯერად ფინანსურ დონაციაზე დამოკიდებულები და რამდენადვე არის გათვალისწინებული დღეს არსებულ სოციალურ საწარმოებში, რომ ისინი დამოუკიდებელი ბიზნეს სუბიექტები იყვნენ. საგრანტო დაფინანსება არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, თუმცა ეს ევროკავშირის პროექტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ჩვენ ზუსტად ჩვენს ორგანიზაციას აძლევს იმის საშუალებას, რომ ვიმუშაოთ იმ კუთხით, რომ თვითონ საწარმოებაც უკვე იფიქრონ უფრო ბიზნეს მიმართულებით, ვიდრე ვთქვათ რაღაცა სხვა საქველმოქმედო, თუმცა ეს საქველმოქმედო მიმართულება თავში უკვე აღარ გულისხმობს თვითონ ეს ტერმინი, იმიტომ რომ არის მეწარმეობა და არის რაღაცა კონკრეტული პრობლემის მოგვარება, შესაბამისად უბრალოდ ჩვენ უფრო ვცდილობთ, რომ ეს ბიზნეს ნაწილი გავაძლიეროთ, იმიტომ რომ მიღებული შემოსავლები იყოს ხანგრძლივად სიცოცხლის უნარიანი და ძირითადად არის ხოლმე ისე, რომ თუ თვითონაც რაღაცნაირად მაქსიმალურად ცდილობენ და დებენ ყველანაირ მცდელობას საწარმოების წარმომადგენლები, ამ შემთხვევაში ძირითადად მაინც წარმატებულები არიან და არ წყვეტენ ფუნქციონირებას. პრინციპში ერთი არის თქვენ რაც ახსენეთ, რომ გამოფენის შემდეგ 70,000 ლარის შეკვეთა მიიღეს, თუმცა თუ გაგრძელდა ეს ურთიერთობები ან გამოფენის შემდეგ, რა სტაბილური ურთიერთობები თუ ჩამოყალიბდა ბიზნესებს შორის და ანუ უფრო თუ განვითარდა, ასე ვთქვათ, ხომ არ გაქვთ რაიმე სტატისტიკა მიმართული და ამასაც ხომ არ უწყობს ხელს თქვენი გამოფენები. ამას უწყობს ნამდვილად ხელს და ასეთი სტატისტიკა ხა ზუსტად ციფრებში არ მაქვს, თუმცა შემდგომ უკვე კვლავ გქონდა გამოკითხვის მეთოდით თუ გრძელდებოდა ასეთი ურთიერთობა და გრძელდებოდა და კიდევ უფრო მეტ შეკვეთას იღებდნენ, წარმატებული შემთხვევები იყო, ვინც ასე აწყო საქმიანი ურთიერთობა, თუმცა რა თქმა უნდა ყველამ ვერ მოახერხა ამ
საკუთხოვში. ზოგიერთ შემთხვევაში ეს იყო უბრალოდ რაღაც დღესასწაულთან დაკავშირებული შეკვეთები, მაგალითად საახალწლო თემატიკის შეკვეთები. ხო, კორპორაციულ შეკვეთებზე არის მაინც ძირითადად ამ ყოველფრის აქცენტი. უბრალოდ ჩვენ მაინც ამ ღონისძიებით არ გვინდა ერთჯერადი შეკვეთების განხორციელება, გვინდა რომ ეს იყოს რაღაც ხანგრძლივი ურთიერთობა. ზუსტად ამიტომ არის ჩადებული ძალიან დიდი ძალის ხმევა იმაში, რომ მოგვემზადებინა ეს საწარმოები. ამ შემთხვევაში 40 საწარმოები, ვინც იქ იქნება წარმოდგენილი, სთავაზობს აბსოლუტურად ძალიან მაღალი დონის ხარისხს და როგორც სერვისების, ასევე პროდუქციის მიმართულებით. გვაქვს წინასწარ დაგეგმილი შეხვედრებიც უკვე ბიზნეს კომპანიების და სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებსა და სოციალურ საწარმოებს შორის, თუმცა გვინდა რომ კიდევ უფრო მეტი დაინტერესება გამოვიწვიოთ. ღონისძიების ფარგლებში მოხდება. მე თავში ვახსენე და აღვნიშნებ სოფლიო სოციალური საწარმოების დღეს შეუერთდა. რა განასხვავებს წინა გამოფენებისაგან თუ შეხვედრებისაგან რეალურად ამ ერთგვარ ნაბიჯს, რაც შეიძლება მხოლოდ სიმბოლურიც იყოს. წელს რითი იქნება გამორჩეული და დღის განრიგი როგორი არის? ბიზნესებს როცა ვაპატიჟებით, ალბათ წინასწარს უნდა გავაცნოთ რა დახვდებათ ადგილს. რა არის განსხვავებული წელს? განსხვავებული არის რა თქმა უნდა ჩვენი მასშტაბიც და ეს მსოფლიო სოციალური მეწარმეობის დღის აღნიშვნა დაიწყო ბრიტანეთის სოციალურ საწარმოთა ალიანსმა. შარშან გააკეთეს მათაც ესეთი ღონისძიება და ძალიან ამერიკაც ახალი დაწყებულია ეს? ხო, ანუ ესეთი დღის აღნიშვნა ახალი დაწყებული არის და რა იქნება ახლა ჩვენი მონაწილეობა რაში გამოიხატება, ხო? არსებობს სპეციალური ესეთი მათი მომზადებული ჰაშტაგები, რა თქმა უნდა და პოსტერები არის, რომელიც ასეთ წარმატებული ბიზნეს კომპანიების წარმომადგენლები, ან იგივე სოციალური საწარმოების წარმომადგენლები ესე იკავებენ ამ პოსტერს ხელში და აწერენ მათთვის სასურველ ფრაზას. მაგალითად, დღეს მე შევცვალე ვიღაცის დღე, მაგალითად მე ვასაქმებ 10 ქალს, მაგალითად ეს ჟურნალი ასაქმებს, რა ვიცი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ან მათთვის სასურველ ნებისმიერ ფრაზას, რომელსაც მათი კომპანია ან ორგანიზაცია აკეთებს და ასეთი ფოტოებით 15 ნოემბერს აუცილებელი არის, რომ თქვენ შეგიძლიათ ჩაერთოთ, თუნდაც იმით, რომ გვეხმარებით ამ თემის პოპულარიზაციაში წლების მანძილზე, შეგიძლიათ გადაიღოთ ფოტო და უბრალოდ დაპოსტოთ თქვენი სოციალური მედიის მეშვეობით, ჰაშტაგების გამოყენებით, who knows, ესეთი კამპანიაა და social enterprise day, რომელთაც შეგიძლიათ ჰაშტაგი გააკეთოთ ამ პოსტერზე და შემდგომ ეს ყველაფერი უკვე ერთიან სივრცეში მოექცევა. შარშან დაახლოებით 23 ქვეყანა იყო ჩართული და ეს ყველაფერი საერთაშორისო გადაზიარების დონეზე ხდებოდა ინფორმაციის გაცვლაც და მოკლედ საქართველოს შესახებ და საქართველოს სოციალური საწარმოების შესახებ რა ხდება თვითონ სფეროს შესახებაც უკვე შეძლებენ სხვა ქვეყნებშიც გაგვიცნონ, გაიგონ. რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ჯერჯერობით ესეთი თითქოს ფორმალური ხასიათი აქვს, თუმცა რეალურად ძალიან დიდი კავშირების დამყარების და შემდგომი ურთიერთობების საფუძველი არის. კიდევ მინდა აღვნიშნო, რომ ეს სოციალური მეწარმეობის დღე არის გლობალური მეწარმეობის კვირის ფარგლებში, რომელიც 12-დან 18 ნოემბრის ჩათვლით არის. შესაბამისად, ძალიან ბევრი დიდი და ესეთი მასშტაბური საერთაშორისო დონის კამპანიების ნაწილი გახდება წელს პირველად საქართველოს და განსაკუთრებით ისეთი სექტორი, როგორც არის უკვე სოციალური მეწარმეობა. დიდი მასშტაბით იქნება წარმოდგენილები და ამისი ერთ-ერთი ხელშემწყობი იქნება ის საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც თქვენც ახსენეთ და ამაზეც მინდა გკითხოთ. ევროკავშირის აქტიურობა თავისთავად მნიშვნელოვანია და ჩვენი მხრიდან საინტერესო არის, როდესაც კონკრეტული ბიზნესების განვითარებას ვხედავთ და გვაქვს შესაძლებლობა, რომ ასეთი დახმარების შედეგები ვნახოთ, რომელსაც ევროკავშირი გასწევს არ მხოლოდ ფინანსურ ნაწილში, იმიტომ რომ თქვენ რაც ახსენეთ, იგივე ბუკლეტების თუ სხვა მიმართულებით დაბეჭდა კატალოგების შედგენა მნიშვნელოვანი არის მომავალში, მათ შორის იგივე მარკეტინგული გაცვლებისათვის, რომელიც ამ თითოეულ საწარმოს ექნება. რა ჭირდება თქვენი გადმოსახედა, რომ თქვენ ბევრთან გაქვთ შეხება სახელმწიფოს მხრიდან სოციალურ საწარმოებს საომავლოდ და რამდენად თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიძლება რომ ქმედითი იყოს ის ინიციატივა, რომელზეც პარლამენტი მსჯელობს სამომავლოდ სოციალური საწარმოების და სოციალური მეწარმეობის გასავითარებლად? სახელმწიფოს მხარდაჭერა ზოგადად სფეროსთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და ის სფერო კონკრეტულად, რომელსაც უკვე სახელმწიფოს მხრიდან აქვს ეს რაღაც სტრუქტურირებული მიდგომა მის განვითარებას ძალიან დიდი მნიშვნელობის არის და ბრიტანეთი ვახსენე კიდევაც ბრიტანეთში დღეს დაახლოებით 70,000 სოციალური საწარმო არსებობს და ფაქტობრივად რასაც კეთდება და ახალი ბიზნესები რაც ჩნდება, ყველა უკვე მიდის ამ სოციალური მიმართულებით. აღარ აინტერესებთ უკვე მხოლოდ ბიზნეს საქმიანობა.
გამოიყენება. შესაბამისად, რატომ განვითარდა? მოხდა ისე, რომ დაიწყო სახელმწიფოს მხრიდან ამ თემის ესეთი პოპულარიზაცია და მხარდაჭერა და ამან გამოიწვია სხვა ადამიანების, იგივე ორგანიზაციების წარმომადგენლების უფრო მეტი დაინტერესება. ჩვენ ამ ეტაპზე, რადგანაც ჯერჯერობით მხოლოდ ჩვენი ძალებით, იგივე ევროკავშირის მხარდაჭერით და სულ რამდენიმე ორგანიზაცია იყო ჩართული წლების მანძილზე ამ თემის განვითარებაში, ჯერჯერობით მივიღწიათ მხოლოდ ამ მასშტაბს, თუმცა ეს რომ ყოფილიყო უფრო ესეთი სისტემური და უფრო დიდი ასე ვთქვათ მხარდაჭერა გქონოდა, დარწმუნებული ვარ, რომ დღეს 70 აქტიური საწარმო კი არა, შეიძლება 1000-მდეც ყოფილიყავით ასულები. ამიტომ ასეთი ტიპის მხარდაჭერები, თუნდაც უბრალოდ ესეთი განხილვების რეჟიმში, ხო, თუნდაც უბრალოდ ღონისძიებებზე დასწრებით და იქ რაღაცა ვთქვათ მეწარმეებთან უკავშირის მიცემით, რომ ისინი კარგ საქმიანობას ეწევიან და ასევე ამ სისტემის შექმნით, რასაც კანონმდებლობის მოწესრიგება ქვია, ჩვენ ძალიან წინ წავალთ ჩვენ სექტორი. მე ვიმეორებ, რომ მომავალ წელს არა 40, არამედ ბევრად მეტი მონაწილე გეყოლებათ და კიდევ უფრო საინტერესო საწარმოებს გავისმენთ. წარმატებას გისურვებთ 15-ში განსაკუთრებით მთელი კვირაულის განმავლობაში და არა მხოლოდ მთელი წლის განმავლობაში. ვფიქრობ, საინტერესო უნდა იყოს კონკრეტული ბიზნესებისათვის, იგივე ხელისუფლებისათვის თუ ჩვეულებრივ ადამიანებისათვის ასეთი საწარმოებისგან მიღებული კონკრეტული სარგებლის ნახვა. ეს იქნება სერვისი თუ სხვადასხვა პროდუქტი. სალომე ხუციშვილა საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის სოციალური მეწარმეობის განვითარების პროგრამის მენეჯერის მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას სტუმრობისათვის და კიდევ ერთხელ წარმატებები. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გვეუბნება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. კომპანია TripAdvisor-ის ექსპერტებმა 25 ქალაქის რეიტინგი შეადგინეს, რომელიც ნებისმიერმა ტურისტმა უნდა მოინახულოს. რეიტინგი თუ სრულად გაინტერესებთ, შეგიძლიათ CNN-ის ვებგვერდსაც ჩახედოთ. წინასწარ შემიძლია გითხრათ, რომ ამ რეიტინგში მოხვედრილი ყველა ქალაქი შთამბეჭდავია თავისი ისტორიით, წარსულით, არქიტექტურითა და კულტურული მრავალფეროვნებით. ეს იყო კრიტერიუმები. ვეთანხმებით თუ არა ამ რეიტინგს, ამას ხმამაღლა საჯარო თქმის უფლებას საკუთარ თავს არ მიცემ, თუმცა იქ ქალაქები, რაც საკუთარი თვალით მინახავს, 65-ულში მოხვდნენ, მხოლოდ ესე იგი გამოსწრა მესამედი მსოფლიო მაქვს დათვალიერებული, იმიტომ რომ 25-ს ჯერ ვერ გავწვდი. ანა, ფრენისა და მოგზაურობის საკითხს შევეხები, მეც თან საახალწლო შეგულებების დრო დგებოდა, ალბათ საუკეთესო პერიოდია ახალი აღმოჩენების დასაკეთებლად. როგორ დეტალურადაც არ უნდა დავეკმოთ ფრენა, ხშირად ყველაფერი გეგმის მიხედვით მაინც არ მიდის და კორექტირებების გაკეთება გვიხდება და სწორედ ამიტომაც სტუდიაში Fly Health-ის წარმომადგენლობა მოვიწვიეთ, რომლებიც გეგმების არევის შემთხვევაში თქვენი უფლებების დაცვაში დაგვეხმარებიან. ვატო ფარცხალაძე Fly Health-ის თანადამფუძნებელი და მიხეილ ჭანტური ასევე თანადამფუძნებელი ამავე კომპანიის. მოგესალმებით. მოგესალმებით. რამდენიმე თვისწინ როცა ეს სერვისი გაჩნდა ბაზარზე, ჩვენ სტუდიაში ძალიან ბევრი ვიხალისეთ დაგვიანებულ ფრენების სარგებლიანობაზე და იმ ბენეფიტებზე, რაც შეიძლება მივიღოთ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ კომპანიამ საკმაოდ კარგი მაჩვენებლები დადო ამ რამდენიმე თვის განმავლობაში და ბევრმა ნახა სარგებელი. მინდა რომ გავაახლოთ სტატისტიკა, ფაქტობრივად შემოდგომის სეზონის განმავლობაში თქვენ საკმაოდ მაღალი მაჩვენებლები გაქვთ უკვე. რამდენი მომხმარებელი ყავდათ ამ დროის განმავლობაში, ბოლო თქვენი სტუმრობიდან დღემდე და ფინანსურ ნაწილზეც რომ გითხრათ. რამდენია ეს კომპენსაცია? პირველში მადლობა მოწვევისთვის და მადლობა იმისთვის, რომ ესე ინტენსიურად ადევნებთ ჩვენს სერვისს თვალს და ვამაგვებთ. მართლა ჩვენი ბოლო თქვენთან ვიზიტის შემდგომ ჩვენმა გუნდმა შეძლო საკმაოდ შთამბეჭდავი შედეგების დადება, რაც გამოიხატება იმაში, რომ დაახლოებით 80 ავიარეისთან დაკავშირებით მოვიგეთ დავა, რაც ნიშნავს, რომ 2000 მგზავრმა მოგმართა ამ რეისებიდან და საბოლოო ჯამში ჩვენ შევძელით, რომ საქართველოს შემოგვეტანა $1,000,000 ლარამდე თანხა კომპენსაციის სახით, ის რომ ერთი თეთრი ეს გადევნა არ მოხდა ქვეყნიდან. და ეს თანხა ისევ დაურიგდა. მე ხომ ერთსა და იმავე რეისის წარმომადგენლები გიკავშირდებიან, იმიტომ რომ მინახავს სიტუაცია, რომ ერთმანეთს მე უზიარებენ ჩარჩენილი მგზავრები, როგორ შეიძლება რომ გამოსწყუონ თანხა ავიაკომპანიას. დიახ, უკვე გამოცდილებით და სტატისტიკურად მოხდა ისე, რომ ერთმა მგზავრმა რამდენიმე თვის წინ მოგმართა, შემთხვევა ისევ ჰქონდა და ისევ მოგმართა ჩვენ და კიდევ ერთხელ
დავეხმარე და ყავს ეს მგზავრები რამოდენიმე. უკვე თქვენი ერთგული კლიენტები როგორ არიან? როგორი ამ შემთხვევაში იზრდება თუ არა მაჩვენებელი მომართვიანობის, ანუ თავისთავად თავიდან როდესაც ალბათ ეს საქმე დაიწყეთ, ცნობადობის ამბავიც იყო ხო, ბევრმა არ იცოდა რომ შეეძლო ამ სერვისის გაწევა და რაღაც ჩარჩენის შემთხვევაში თანხის აღება კომპანიას. სერვისის ზოგადად რომ დაგვიანებით ფრენაზე შეიძლება კომპენსაცია მიიღო. უნდა რომ კომპენსაცია მიიღო, აი ეს დინამიკა როგორი არის და ამდენად ხდება ეს მასიურად გაშლა ამ ინფორმაციას. კი ბატონო, ანუ საგრძნობლად იზრდება რადგანაც ახალი ავიახაზებით იწყებენ ოპერირებას და გარდა ამისა ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ყველა ასე ვთქვათ ჩვენთან მოქალაქეს მივაწვდინოთ ინფორმაცია რომ უფლება აქვს კონკრეტულად თუ რამე პრობლემა შეექმნება მიმართოს ავიახაზს ან თვითონ მიმართოს თუ ასე ვთქვათ აქ უნარი კვალიფიციური სარჩელი მოამზადოს ან ჩვენ დახმარებით და ანუ რაც ჩვენს რაც ვაკვირდებით დინამიკას საგრძნობლად იზრდება მომართვიანობა. განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში და ალბათ აი დეკემბერი არის ჩვენი დაკვირვებით. შეგულებები როცა იწყება. მაგრამ მეორე არის ინფორმაცია მე თავშიც ვახსენე რომ ხშირ შემთხვევაში მგზავრებს უფრო ადრეულ პერიოდში იყო ეს შემთხვევა, როცა არ იცოდნენ რომ აი რამდენიმე საათი დაგვიანებულმა რეისმა არათუ გადადებულმა და ჩაშლილმა მათ შეუძლიათ დამატებითი შემოსავალი მოუტანონ. რეალურად ეს არის კომპენსაცია, იმიტომ რომ ძალიან დიდი დისკომფორტია თუ არა საერთოდ მთლიანი გეგმების ჩაშლა, როდესაც კონკრეტულ გეგმას ვერ მიყვები, რომელიც ფრენას უკავშირდება. რა შემთხვევაში შეუძლიათ მგზავრებს რომ მოგმართონ თქვენ დახმარებისათვის თუ კი მათ რეისზე რაიმე პრობლემა შეიქმნა. მოთ კიდევ ერთხელ განმარტოთ ეს დეტალები. ესე იგი პირველი არის დაგვიანებას გულისხმობს 3 საათზე გვიან დანიშნულების ადგილზე ჩასვლა. მეორე არის როცა რეისი გაუქმდება, ასევე თუ ხომალდზე არ დაუშვებენ მგზავრს, ეს ხშირად ხდება გადაჯავშნილი ხომალდის გამო და ვარგთან დაკავშირებულ საკითხებზე ვარგის დაგვიანება, დაზიანება და ასე ვთქვათ რა აუცილებელი პროცედურები არის დაზიანების შემთხვევაში, რომელიც თქვენ სარჩელის მომზადებისას გჭირდებათ, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს ვთქვათ ჩამოსული ჩემოდნის შეცვლა შეუძლია უკვე სახლში მისულს ან ასე შემდეგ, რითი შეიძლება რომ თქვენთან იყვნენ წარმოდგენლები და რა საბუთები უნდა წარმოადგინოთ თქვენ სარჩელის მომზადება მოახერხოთ. ანუ პირველ რიგში უნდა მიმართონ ასე ვთქვათ lost and found office, რომელიც ყველა აეროპორტშია, უნდა მოითხოვონ PIR ქვია დოკუმენტი, property regularity report ქვია, მას ინგლისურად, ქართული თარგმანი არ ვაცრავად. რაც შეეხება ამ დოკუმენტის შევსებისას, ამ დოკუმენტის შევსებით ფიქსირდება დაზიანება, შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კანონი აძლევს გზავს 7 დღიან ვადას, რომ მიმართოს სარჩელით ავიახაზს, ამ 7 დღიან ვადის გასვლის პერიოდში, ასე ვთქვათ, ავიახაზი იხსნის ყველანაირ პასუხისმგებლობას და მგზავრებს ჩვენც სულ ეუბნებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ დროულად მიმართონ ავიახაზს. პრინციპში საჭირო არის რომ კონდეს პასპორტი, ბილეთი, ჩასხდომის ბარათი და ასევე ბარგის დამადასტურებელი დოკუმენტი, სტრიქკოდი, რომლითაც დასტურდება რომ მართლა რეისზე იყო. გარდა ამისა, შესაძლებელია თქვა, შემდეგ ავიახაზი ითხოვს ხოლმე თქვა დაზიანების ხარისხის შეფასებას. ამ შემთხვევაში უნდა მიმართოს კვალიფიციურ ბიუროს, სადაც შეუფასებენ დაზიანებას და დაზიანების ხარისხის და თანხის დადგენის შემთხვევაში უკვე ავიახაზი იხდის კომპენსაციას ან თქვათ ახალ ჩემოდანს. განსხვავებული არის კომპენსაციის მოცულობები ფრენის მასშტაბებიდან და სიგრძეებიდან გამომდინარე. ესეც მინდა რომ განვმარტოთ ჩვენს მაყურებელს, რა თანხის მიღების შესაძლებლობა არსებობს, თუ კი ამ ყველა ჩამოთვლილ კრიტერიუმში მოსახელად საუბრობდა მოხდა რომელიმე მგზავრი. დიახ, საინტერესო კითხვა, ანუ ყველა მგზავრს თუ ბატონს მე ჩამოთვლილი შემთხვევა დადგა საერთაშორისო კანონმდებლობის თანახმად ეკუთვნის 250-დან 600 ევრომდე. თანხა ეს პირდაპირ გაწერილია კანონში და თანხა გამოითვლება ფრენის მანძილიდან გამომდინარე. გააჩნიათ რაღაცა სხვადასხვა გრადაციები 1500-დან 3000-დან და ამ შემდეგ და იმის მიხედვით ხდება რა ჩვენ დავეხმარები და ავუხსნით მგზავრს თუ რამდენი ეკუთვნის.
ასე ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ჩვენ ამ ერთწლიანმა გამოცდილებამ მოგვცა შემდეგი რამ, რომ ეს რეისები, რომელიც ჩვენს მიერ იქნა მოგებული, აქედან მომართვიანობა რაღაც ნაწილმა მგზავრებმა გაიგეს, ჩვენ ყველანაირად ვეცადეთ და ვცდილობთ, რომ პოპულარიზაცია და მგზავრებს გვერდებს თქვენს გვერდებზე მუდმივად არის განახლებული ინფორმაციები. ვცდილობთ, რომ გავაცნოთ და აუხსნათ მგზავრებს, რომ მათ აქვთ უფლება ავიამგზავრთა უფლებების შესახებ, მაგრამ ბევრმა ჯერ კიდევ არ იცის. და მინდა თქვენი მეშვეობით უთხრა ყველას, რომ არ ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად იმ წუთას უნდა მოგვმართონ 3 წლის უკანდელი გქონია დავები, რომლებიც 3 წლის უკანდელი შემთხვევები მოგვიგია, მთავარია მგზავრმა მოგვმართოს, რაც დოკუმენტები წარმოგვიდგინოს, რაც ეს ბილეთი, რაც მხოლოდ ბილეთი და პასპორტი და ჩვენ თუ დავადგინეთ ფაქტი, რომ ნამდვილად ეკუთვნის მგზავრს აღიახაზი ვალდებულებას ასე რომ წინა სტატისტიკის მიღებას კიდევ შევესწრებით, ზირთად რომელი კომპანიები არიან ხოლმე ყველაზე ხშირად თქვენთან მომართვიანობის შედეგად დამრღვევები და გადგენილი წესების? და ესე ტოპ 5-ს თუ ვიტყვი, არის მაგალითად Turkish Airlines, Pegasus, Vizziari, უკრაინის ავიახაზები მქონია. ესე ყავს მგზავრები, რომლებიც არა საქართველოსთან მიმართება, არამედ ევროპაში სხვადასხვა ერთი ქვეყანა მეორეში მგზავრობდა სხვადასხვა ავიახაზებით და იყო ესეთი რთული кейსი, სადაც 2-3 ავიახაზი იყო ჩართული მგზავრის გადაადგილებაში და იქ რამოდენიმე დააგვიანეს სხვადასხვა ქვეყნებში და ამ ყველაფრის დაჯამება მოხდა და შემდგომ კომპენსაციის მიღება. დაახლოებით დროითი ვადა რა არის, აი დარღვევიდან თანხის ჩარიცხამდე. საშუალო პერიოდი თუ არის რაღაც, რაც აი თქვენი პრაქტიკული სამუშაოებიდან უკვე დადგენილი გაქვს და პრინციპში შეგვიძლია უთხრათ ამ შემთხვევაში ჩვენს მაყურებლებს. სამწუხაროდ ვიტყოდი, კანონმდებელი კონკრეტულ ვადას ავიახაზს არ უთითებს, რა ფარგლებში უნდა განიხილოს განაცხადი. ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე დამოკიდებული ავიახაზზე საშუალოდ რო ვთქვათ 1-დან 3 თვემდე ჭირდება ავიახაზს იმისათვის რომ განიხილოს სარჩელი. ძიდუდში არიან თქვათ ისინი ავიაკომპანიები რომელიც ძალიან დროულად აკეთებენ ამას, არიან ავიაკომპანიები რომელსაც თქვათ შეიძლება 6 თვეს დაჭირდეს. ალბათ კანონმდებელი გაითვალისწინებს შემდგომში მსგავს იმას და რაღაც საუბარიც მიდის რომ კონკრეტული ვადა გქონდეს. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ რომ შეიძლება ეს თანხა პირობითად 2-3 კვირაში აისახოს, ან თუნდაც 3 თვის მერე ეს უკვე დამოკიდებულია ბიუროკრატიულ პროცედურებზე. ნებისმიერ შემთხვევაში როცა იღებ ჩვენი ძირითადი მიზანი არის რომ მოვიგოთ დავა, ეს არის ჩვენი პირველი მიზანი და შემდგომ უკვე რაღაცნაირი სხვადასხვა არხებით და ვერკეტებით თხოვოთ ავიახაზს რომ დროულად მოხდეს კომპენსაციის ჩარიცხვა და რომ ყველა მგზავრს უხარია ვალუტის კურსს ახედავ, ევროს ჩარიცხვა განსაკუთრებით სასახარულო ხდება, ამიტომ ეს მგზავრების. მე წარმატებას გისურვებთ ყველას, რა თქმა უნდა, დაგეგმილის მიხედვით ფრენის შესრულებას, შვებულებაში წასვლას თუ საქმე მისთვის განხორციელებას, მაგრამ თუ კი მაინც რაიმე აგერიათ გეგმებში, არჩეულებრივი შესაძლებლობა გაქვთ რომ გამოიყენოთ ის კანონმდებლობა, რომელიც ამ შემთხვევაში ევროკავშირში მოქმედებს და მიიღოთ სარგებელი აქედანაც. მათო ფარცხალაძეს Fly Help-ის თანადამფუძნებელს და მიხეილ ჭანტურიას ასევე Fly Help-ის ანამ ბევრი გადადებული ფრენა გისურვოთ სინამდვილეში ესე მოვიდა. არა, თქვათ ესეც არ არის. ნებისმიერ შემთხვევაში ბედნიერ ფრენას გისურვებთ და კარგ დასვენებას მithmetes საშუალებო სეზონი მოდის. ახლა გრძელვადიან ამინდის პროგნოზს გადავხედოთ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. აჭარაში ნარინჯისფერი რთველი აჭარის მთავრობის თავმჯდომარის ინფორმაციით ამ დროისთვის წინა წლებთან შედარებით ციტრუსის მოსავლის რეალიზაცია სამჯერ არის გაზრდილი. 25 ნოემბრიდან დაიწყება არასტანდარტული მანდარინის სუბსიდირების პროგრამაც. აჭარის მთავრობის გადაწყვეტილებით სამრეწველო გადამუშავების 1 კილოგრამ სამრეწველო მანდარინზე 10 თეთრიანი თანადაფინანსება იმოქმედებს. წელს ციტრუსის მოსალოდნელი მოსავალი დაახლოებით 55-60,000 ტონა უნდა იყოს. ამ ეტაპზე კი უკვე ექსპორტირებულია 240 ტონა სტანდარტული მანდარინი, რაც გასულ წელთან შედარებით, როგორც აღინიშნა, სამჯერ გაზრდილი მაჩვენებელია. სოფლის მეურნეობას აჭარაში მიუბრუნდებით, თუმცა პირველადი და ერთჯერადი ინფორმაციის განახლებისთვის ამ მიმართულებით აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება, დროს აღარ წავართმევ, მან თავად ისაუბრა ამ რიცხვებზე გუშინ და ზოგადი საინვესტიციო გარემოთი უნდა დავიწყო საუბარი. ბატონო თორნიკე, თუ გესმით ჩვენი მაგალითად გიხდით ჩართვისთვის და მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით. ჩემი პირველი კითხვა იქნება ამ შემთხვევაში საინვესტიციო გარემოზე აჭარაში რა ვითარება არის, ამდენად მიმზიდველი არის რეგიონი უკვე თქვენი ხელმძღვანელობის პერიოდში საინვესტიციო გარემოსთვის და როგორ მუშაობს ამ შემთხვევაში მთავრობა კერძო ბიზნესის მეტად მოსაზიდად და ინვესტიციების ჩასადებად. მოგესალმებით დილა მშვიდობის. მშვიდობისა კიდევ ერთხელ. აჭარის მიმართ დაინტერესება ერთი დღე იზრდება, ეს გამოიხატება როგორც მზარდი ტურიზმის მიმართულებით, ასევე ზოგადად ეკონომიკური აქტივობის მიმართულებით. მნიშვნელოვანია ჩვენ გავანალიზოთ ის მონაცემები, რომელიც გვაქვს უკვე 10 თვიან ჭრილში, დაახლოებით 17%-ით არის გაზრდილი ტურისტების შემოდინება და შეადგენს დაახლოებით 1,700,000 ვიზიტორს ჩვენს რეგიონში. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ დაინტერესება არის დიდი სხვადასხვა სექტორების მიმართ, როგორც არის მშენებლობა, თვითონ ტურიზმის ინდუსტრია და სხვა მომიჯნავე სექტორები. ასევე ხაზი მინდა გავუსვა ჩვენს დამოკიდებულებას, ურთიერთობას ბიზნესთან. ჩვენ ხშირად ვხვდებით მათ, სხვადასხვა სეგმენტურ შეხვედრებს ვაკეთებთ და ეს არის მნიშვნელოვანი, ვინაიდან მთავრობას ყოველთვის უნდა კონდეს ზუსტი წარმოდგენა თუ რა საკითხები აწუხებს ბიზნესს და უნდა იღებდეს მუდმივად უკავშირს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ამასთანავე მინდა აღვნიშნო, რომ უკვე წელს წარდგენილ ბიუჯეტში გათვალისწინებული მნიშვნელოვანი სახსრები, რომელიც ემსახურება ჩვენს რეგიონში სხვადასხვა სექტორების კიდევ დამატებით კვლევას და ეს კვლევები მოგცემს საფუძველს უკვე კონკრეტული საინვესტიციო. უფრო მეტი კონკრეტიკა შეგიძლიათ ბატონო თორნიკე, რა სექტორების მიმართ აპირებთ კვლევის ჩატარებას, რის მიმართ არსებობს მოლოდინი, რომ ჩვენ საომოლო გეგმებზეც გქონდეს გარკვეული ინფორმაცია, რომ ვიცოდეთ რაღაც პერიოდის შემდეგ რა მოგკითხოთ, ასე ვთქვათ, საქმიანობის მაყურებლებისათვის. რა თქმა უნდა, ტურიზმი არის ჩვენი რეგიონისთვის მნიშვნელოვანი, ეს არის მართლაც რომ ლოკომოტივი ადგილობრივი ეკონომიკის და ზოგადად ქვეყნისთვის. ამავდროულად მნიშვნელოვანია თუნდაც მშენებლობის სექტორი, ურბანული განვითარება, ასევე მნიშვნელოვანი არის ეს ყველა სექტორები ერთიანად იყოს წინაპირობა რეგიონის ინკლუზიური განვითარების და ზოგადად ეკონომიკის ინკლუზიური განვითარების. სწორედ ამიტომ ჩვენ ვაპირებთ შევისწავლოთ რამდენიმე სექტორი და ეს იქნება პირველ რიგში ტურიზმის სექტორი. აქ განსაკუთრებით მინდა ხაზი გავუსვა, რომ გამოწვევა რჩება არასეზონზე ტურისტების მოზიდვა. სწორედ ამ მიმართულებით განხორციელდება კვლევები, ასევე მოხდება შესაბამისი კონტაქტების დამყარება, რომელიც მიზნად ისახავს არასეზონზე ვისი გამოკვლევა გსურთ ბატონ თორნიკე, ეს მაინტერესებს, ანუ აი რა მიმართულებით გაქვთ ინტერესი, რომელი ქვეყნები არის თქვენთვის სტრატეგიულად საინტერესო ტურიზმის შემოდინების ნაწილში, თუ ადგილზე რა მოთხოვნები არსებობს, კვლევის მიზანი რა არის, რა შედეგი გაინტერესებთ რა მიმართულებებით? იგივე ტურიზმზე. ეს კვლევები მიზნად ისახავს არასეზონზე ჩვენი ქალაქის და ასევე რეგიონის დატვირთვის კუთხით, თუ რა კონკრეტული ღონისძიებები უნდა გადაირიგას. ეს თავისთავად ბუნებრივია მოიცავს როგორც ადგილზე სხვა სერვისების შეთავაზებას ტურისტებისთვის, ასევე მნიშვნელოვანია მოხდეს კომუნიკაცია იმ რეგიონალურ და გეოგრაფიულ წერტილებში, რომელიც არასეზონზე ჩვენ მოგცემს საშუალებას ტურისტების ნაკადები შევინარჩუნოთ. მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს თანხვედრაში იმ სერვისებთან, რომელიც ვითარდება რეგიონში არასეზონზე, ალბათ ზღვის
ტურიზმი ნაკლებად იქნება პოპულარული, შესაბამისად ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ უკვე სამთო საკურორტო მიმართულების განვითარების კუთხით და სწორედ ამ ორი კომპონენტის თანხმდროში ერთის მხრივ ტურისტების მოლოდინების გამოკვლევით და მეორეს მხრივ უკვე სერვისების განვითარების კუთხით შესაძლებელი იქნება არასეზონზე მაქსიმალურად იყოს დატვირთული ჩვენი რეგიონი. ამავე დროს მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ მნიშვნელოვანია არასეზონზე ღონისძიებების ჩატარება, განსაკუთრებით კი საერთაშორისო მასშტაბის ღონისძიებების ჩატარება. თქვენ იცით, რომ სულ რამდენიმე კვირის წინ ჩვენ რეგიონში მასპინძლობთ ჭადრაკის საერთაშორისო ოლიმპიადას და პრაქტიკულად ყველა სასტუმრო ნომერი იყო დაკავებული, დაახლოებით 5000-მდე ვიზიტორი ეწვია ბათუმს. ეს იყო ორკვირიანი პერიოდი, როცა მთლიანად მოხდა იმ ტურისტული სეზონის გაგრძელება, რაც ჩვენ გვაქვს პიკზე. კიდე ხო არ არის რაიმე მსგავსი ღონისძიება დაგეგმილი უახლოეს მომავალში? 2019 წლისთვის მნიშვნელოვანი იქნება იმ ტურისტული და ასევე სპორტული ინფრასტრუქტურის დასრულება, რომელიც ფინანსდება ხშირ შემთხვევაში ადგილობრივი ბიუჯეტიდან. ეს მოგცემს საშუალებას უფრო აქტიურად დავგეგმოთ აღნიშნული ღონისძიებები და ის სტატუსი, რომელიც ბათუმმა მიიღო და ის აღიარებულია როგორც სპორტულ ქალაქად, ევროპის ქალაქებისა და დედაქალაქების გაერთიანების. ამ ნიშის უფრო განვითარება გსურთ კიდევ უფრო როგორც ხვდები მე. რა თქმა უნდა. ბატონო თორნიკე, მე არ შემიძლია არ კითხოთ ხარ შემიძლია არ კითხოთ თქვენ სამშენებლო სექტორი ახსენეთ, პრინციპში სხვა თემაზე მომიწია ახლა უცხოდ გადასვლა. ბოლო პერიოდში გახშირებული არის საპროტესტო აქციები ბათუმში განაშენიანებასთან დაკავშირებით. აი ამ მიმართულებით როგორი არის თქვენი პოზიცია და ზოგადად აჭარის თავრობის პოზიცია რა არის? ანუ ეთანხმებით თუ არა თუნდაც ნაწილობრივ აი ამ საზოგადოებრივ ჯგუფებს, რომლებიც ხშირად ამ მიმართულებით არსებულ პრობლემებზე საუბრობენ და როგორი არის ამ შემთხვევაში სამომავლო განვითარება, როგორ გესახება თქვენ ბათუმის განაშენიანება? მშენებლობა არის ერთ-ერთი წამყვანი სექტორი ჩვენი რეგიონალური ეკონომიკის და მას ძალიან დიდი როლი აქვს როგორც დასაქმების, ასევე ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით და ურბანული განვითარება, რომელიც ჩვენს რეგიონში საკმაოდ ინტენსიურია, მნიშვნელოვანია ყოველ ჯერზე ხედველობაში იღებდეს ქალაქის, ასევე მოსახლეობის ინტერესს. ამ მიმართულებით გადაიდგა უკვე ქმედითი ნაბიჯები, როგორც ძველი ბათუმის მიმართულებით, რომელიც წარმოადგენს ისტორიულ-კულტურულ ზონას და იქ შემოღებული არის ის კონკრეტული რეგულაციები, რომელიც უზრუნველყოფს ერთის მხრივ იერსახის დაცვას, ასევე მინიმუმამდე დაყავს ადამიანური ფაქტორი, ადამიანის ჩარევა, ვინაიდან ჩვენთვის მნიშვნელოვანია ამ კულტურული ზონის დაცვა. მოდით მოკლე კითხვებს დაგისვამთ, მაშინ რომ ამ თემებზე გქონდეს პასუხი. თქვენ თვლით თუ არა, რომ 1 მეტრით დაშორებული კორპუსები ერთმანეთთან, როცა ფანჯარასთან არის უკვე კედელი ამოსული, დღეს ბათუმში პრობლემური საკითხია, თუ ეს მხოლოდ ერთეულის შემთხვევები არის თქვენი გადმოსახედიდან? რამდენიმე ერთეული შემთხვევა მართლაც გვაქვს, სადაც შესაძლოა სამეზობლო უფლებების დაცვის თვალსაზრისით იყოს პრობლემა, თუმცა ნებართვის გამცემი უწყებები აუცილებლად ბოლომდე გამოიკვლევენ ყველა ესეთ შემთხვევას და ამავე დროს ჩვენ ხაზი უნდა გავუსვათ შემდეგ გარემოებას, როცა შენდება მომიჯნავე შენობა ნაგებობები, უმეტეს შემთხვევაში მოპოვებული არის მეზობლების ნებართვა. მაგრამ ვინაიდან არსებობს ეს კონკრეტული თუნდაც ერთეული შემთხვევები, რა თქმა უნდა, ეს უყურადღებოდ არ დარჩება. კიდევ ერთი კითხვა, თქვენ ძველი ბათუმი ახსენეთ და ესეც მოკლე პასუხით მინდა რომ კონკრეტული პასუხი მივიღო. იგეგმება თუ არა ბულვარის იმ ტერიტორიაზე, სადაც დღეს ფაქტობრივად განაშენიანება არ არის, რაიმე სახის მშენებლობები, ამაზეც საუბრობდნენ აჭარის ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, რომ ამის ათვისებაც იგეგმება და ეს რეალურად მათი გადმოსახედიდან დაანგრევს ბათუმის იერსახის მიმართ არსებულ ჩამოყალიბებულ თქვათ ასე დამოკიდებულებას და ზოგადად თვითონ ბათუმის განაშენიანების იმ სტრუქტურას, რომელიც დღეს არსებობს. ამ ტერიტორიაზე არის თუ არა მშენებლობების ნებართვა დღეს გაცემული და თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ ეს ნებართვები უნდა რეალურად აღსრულდეს და დაიწყოს მშენებლობა ამ ტერიტორიაზე? თქვენ საკმაოდ კარგად ტაქტიკურად მიგყავთ, პრინციპში გძელ კითხვას ვამთ და მე ვცდილობთ რომ რაღაც ბლიც რეჟიმში კიან არათი შემოვიფარგლოთ. თბილისიდან განსაკუთრებით კირნეულად არის ეს საკითხები და ამიტომ ბევრი თემა გვინდა რომ მოვასწროთ. ჩვენ თავზე ვიწვნიეთ უკვე. მესმის თუმცა არის საკითხები, რომელზეც მხოლოდ კიან არა, უნებრივია დამაჯერებელი პასუხი. ჩვენ ამ საკითხზე ვსჯელობთ, წარმოდგენილი არის საზოგადოებრივი განხილვისთვის ის კონკრეტული პროექტი, რომელიც დეველოპერს გააჩნია.
იქნება უზრუნველყოფილი ჩართულობა ყველა იმ დაინტერესებული ჯგუფის, რომელიც ზრუნავს ქალაქის ინტერესზე, ასევე ჩართული იქნება ყველა ის ნებართვის გამცემი თუ სხვა მომიჯნავე სტრუქტურები, რომელიც ამ ნებართვის გაცემის თვალსაზრისით ამ ადმინისტრაციულ წარმოებაში არიან გათვალისწინებული კანონმდებლობით. მნიშვნელოვანია, რომ დაცული იყოს ერთის მხრივ რეკრეაციული მოთხოვნები ქალაქის, თუმცა არ შეიძლება მე ადრეს ვთქვი და ეხლაც მინდა გავიმეორო, რომ შეგრძნებების დონეზე არ შეიძლება ჩვენ გადაწყვეტილებები მივიღოთ ძალიან დიდ პროექტებზე, ამიტომ ჩვენ ძალიან დეტალურად, სიღრმისეულად უნდა გავაანალიზოთ ყველა ეს წარმოდგენილი პროექტები, ამისთვის არსებობს პლატფორმა და მე მოვუწოდებ ყველა დაინტერესებულ ჯგუფს ბოლომდე ჩაერთონ, იყოს შესაბამისი ექსპერტული გამოცდილების თუნდაც ჩართულობა უზრუნველყოფილი და ასევე იყოს არგუმენტირებული მოსაზრებები და დასკვნები გაკეთებული, რომელიც მოგცემს თუნდაც ჩვენ მთავრობას ამ შემთხვევაში მივიღოთ ადეკვატური გადაწყვეტილება, როცა საქმე ეხება ჩვენი ქალაქის მომავალს და ჩვენი ქალაქის ბედს. კარგით, ბატონ თორგე, მაშინ სტრატეგიულ ნაწილზე გადავიდეთ. თვლით თუ არა, რომ ბათუმს განაშენიანების პრობლემა აქვს არამხოლოდ ცენტრალურ ნაწილში, არამედ შედარებით პერიფერიულ ზონებზე, როდესაც ბათუმის ერთი კონკრეტული, თქვათ, უბანი ან რაიონი არის შედარებით განვითარებული, თუმცა იგივე შემდეგი ქუჩები, რომელიც სანაპირო ზოლთან არც ისე ახლოს არის, ბევრი პრობლემის წინაშე დგას. აი ამ ნაწილში აჭარის მთავრობის ხედვა მაინტერესებს და ამ ხედვაში თუ არის გათვალისწინებული, რომ თუნდაც მასშტაბური პროექტები უკვე ბათუმის გარეუბნებში იყოს გადატანილი და ბათუმის სხვა მიმართულებით განვითარება მოხდეს. მე ვთვლი, რომ ქალაქის ურბანული განვითარება და ზოგადად ეკონომიკის დინამიკა რჩება გამოწვევად, სწორედ ამიტომ, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ სურს რეგიონის და ასევე ეკონომიკის ინკლუზიური განვითარება, ეს გულისხმობს სწორედ რომ თანაბარი პირობების შექმნას, როგორც ცენტრალურ ნაწილში, ასევე პერიფერიებში და უფრო მეტიც ეს გულისხმობს სწორედ რომ თანაბარი ეკონომიკური პირობების და სოციალური პირობების შექმნას სხვა მუნიციპალიტეტებში, ვინაიდან აჭარა არ არის მხოლოდ ბათუმი, ამიტომ მნიშვნელოვანი არის ჩვენ ყურადღება დავუთმოთ იმ მუნიციპალიტეტებს, მაღალმთიან აჭარას, ქობულეთს და სხვა რეგიონებს, რომელიც ამ შემთხვევაში წარმოადგენს მთლიანად აჭარის ეკონომიკის წინაპირობას. ვინაიდან ქობულეთი ახსენეთ, ამიტომ გითხავთ, ქობულეთის მიმართულებით თუ არის აიმე დამატებითი ტურისტული ინფრასტრუქტურის, ასე ვთქვათ, მშენებლობის ინიციატივები და ზოგადად აი ამ ქობულეთის მიმართულებით აიმე სიახლეები ხო არის, თუნდაც ინვესტიციების მოზიდვის და ზოგადად აი იმ საკითხებზე, რადგან ბათუმთან მიმართებით უკვე ვისაუბრეთ. ქობულეთს რა სიახლეები შეიძლება ელოდეს და არ იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა. ქობულეთს მართლაც აქვს პოტენციალი გახდეს ერთ-ერთი წამყვანი ტურისტული დანიშნულება და ლოკაცია არა მარტო რეგიონში, არამედ ქვეყანაში. ამ მიმართულებით ჩვენ ვაპირებთ, რომ უახლოეს მომავალში დავაანონსოთ კიდევ ერთი ახალი სასტუმრო, მაღალი კლასის, ასევე განსაკუთრებული ინტერესი მოდის სანაპირო ზოლში წამყვანი საერთაშორისო ბრენდების მხრიდან და უახლოეს მომავალში ჩვენ გვექნება რამდენიმე ახალი დასახელება არ შეგვიძლია? ეს მდგომარეობით თავშევიკავებ თქვენის ნებართვით. კარგით, მაშინ კონკრეტულ ქვეყნების წარმომადგენლებზე და უფრო მეტ კონკრეტიკას გთხოვთ თუ ესეც არის შესაძლებელი საინვესტიციო მიმართულებით. ამ 10 თვის განმავლობაში რაც თქვენ აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ბრძანდებით, ვისთან იყო შეხვედრები და რა კონკრეტული შედეგები გვაქვს ნებისმიერი მიმართულებით საინვესტიციოს გულისხმობ, რა თქმა უნდა. მე შევასწორებ 4 თვე ავიმყოფები აღნიშნულ პოზიციაზე, თუმცა წლის ჭრილში შევაჯამებ იმ დაინტერესებას, რომელიც მოდის ინვესტორების მხრიდან. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რომ დიდი ინტერესია ცენტრალური ევროპის ქვეყნებიდან. ჩვენ გვაქვს შესაბამისი მოლაპარაკებები როგორც პოლონელ, გერმანელ ინვესტორებთან, ასევე არის ძალიან დიდი დაინტერესება სკანდინავიის ქვეყნებიდანაც. ჩვენი მთავარი მიზანი არის ფონდეს ერთის მხრივ ბიზნესის დაცვის მექანიზმები და სწორედ ამიტომ ჩვენ მას შემდეგ რაც უკვე უმაღლესმა საბჭომ გამოგვიცხადა ნდობა, დაახლოებით რამდენიმე კვირაში წარუადგინეთ ბიზნეს ომბუდსმენის რეგიონალური წარმომადგენელი, რომელიც არის პლატფორმა ყველა იმ ბიზნეს ინტერესის გათვალისწინების, ასევე ბიზნესის ხმის ჩვენამდე მოღწევის, ასევე რამდენიმე კვირაში პრაქტიკულად ჩვენ დავაანონსეთ და გავხსენით აწარმოების რეგიონალური წარმომადგენლობა აჭარაში და კაპიტალზე ხელმისაწვდომობის კუთხით ამან განსაკუთრებით ახალი სტიმული მისცა ჩვენს მეწარმეებს. რაც შეეხება ზოგადად საერთაშორისო ინვესტორებს, ყავს როგორც ისრაელიდან, ყავს გერმანიიდან, როგორც
აღნიშნე პოლონეთიდან, ასევე სკანდინავიის ქვეყნებიდან, ასევე არის პოსტსაბჭოთა სივრცედან დიდი დაინტერესება და ბუნებრივია ჩვენ უკვე როცა კონკრეტულ საინვესტიციო შეთანხმებებს მივახცევთ, რა თქმა უნდა, როგორც თქვენთვის, ასევე უფრო ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი გახდება ის კონკრეტული პროექტები. ასევე არის განსაკუთრებული აღნიშნვის ღირსი ჩვენი მოლაპარაკებები საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, ვინაიდან დღესდღეობით დაახლოებით 400 მილიონამდე სახსრებით ფინანსდება სპორტული ინფრასტრუქტურა და ეს წარმოადგენს ადგილობრივი ბიუჯეტის ხარჯს, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების დახმარებით განვახორციელოთ ის ახალი მასშტაბური პროექტები, რომელიც მომდევნო წლიდან იქნება აქტუალური. ეს გახლავთ როგორც ინფრასტრუქტურული ნაწილი, ასევე სერვისების განვითარების სექტორები და ამ ნაწილში მნიშვნელოვანია როგორც დონორების, ასევე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების როლი. ბატონო, თქვენ ხშირად აღნიშნავთ სპორტის ნაწილს აჭარასთან მიმართებით და როგორც ხვდები, ერთ-ერთი სტრატეგიული გეგმა არის ნიშური სპორტული, ასე ვთქვათ, კუთხის სპორტის რაღაც ადგილის მინიჭება აჭარისთვის. აქედან გამომდინარე, მაინტერესებს ზამთრის სეზონი მოდის და როგორც აი არასეზონურ პერიოდზე ვსაუბრობდით, რაიმე სიახლეები ხო არ იგეგმება ამ შემთხვევაში თხილამურებს გულისხმობ და გოდერძის კურორტს გულისხმობ ამ მიმართულებით რაიმე ახალი ინიციატივები და სიახლეები ხომ არ შეიძლება ელოდოს დამსვენებლებს და ვინც ჩავა ასევე საერთაშორისო დამსვენებლებს მათ შორის. გოდერძის გახსნა იგეგმება დეკემბრის დასაწყისში და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ როგორც ჩვენ ადგილობრივ, ასევე უცხოელ სტუდენტებს მოეწონებათ ის უკვე მოწყობილი ინფრასტრუქტურა, რომელიც იქ გვაქვს. ამავე დროს მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან წარმატებით ხორციელდება ყველა ის მიმდინარე პროექტი, რომელიც კურორტ გოდერძს მართლა გადააქცევს სოფლიო კლასის სამთო საკურორტო ლოკაციად. ასევე დაახლოებით შემდეგი წლისთვის ჩვენ ვაპირებთ, რომ უფრო ინტენსიურად განვახორციელოთ შესაბამისი ღონისძიებები გომარდულის მიმართულებით და აქ არის პოტენციალი, რომელიც საშუალებას მისცემს განავითაროს შუახევის მუნიციპალიტეტიც და ამ კვირაშიც გვექნება სიახლეები ამ თვალსაზრისით, ასევე იქნება წარმოდგენილი ის იმ ღონისძიებების ჩამონათვალი და კალენდარი, რომელიც დარწმუნებული ვარ, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ტურისტებისთვის იქნება მიმზიდველი და ისინი აუცილებლად ეწევიან გოდერძს. ჩვენს ნებისმიერ შემთხვევაში ყოველთვის მზად ვართ და დიდი სიამოვნებით გავაცნობთ საქმიანი დილის მაყურებელს ყველა იმ სიახლეს, რომელიც დაუკავშირდება ზამთრის თუ ზაფხულის სეზონურ სიახლეებს აჭარის მიმართულებით. წარმატებებს გისურვებთ და ბევრ საინტერესო პროექტის განხორციელებას. თორნიკე რიჟვაძე, აჭარის მთავრობის თავმჯდომარე გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში. ამით დღევანდელ ეთერს ფაქტობრივად ვასრულებთ. წინ გელოდებათ დღის ამბები Pirvelis გუნდთან ერთად, ცოტა მოგვიანებით ქალების ნარატივი და საქმის კურსის ეთერი. ბედნიერ დღეს გისურვებთ. Ходрамда.